ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ალტა და მეტრომარტი ერთიანდება დილა მშვიდობის ჩემო გამორჩეულად საქმიანებო გვიყურებთ TV პირველზე მე გიორგი ისაკაძე ვარ ეს ჩვენი და თქვენი საქმიანი დილა მოკლედ საქართველოს კონკურენციის სააგენტომ დაადასტურა ალტას და მეტრომარტის კონცენტრაცია გაერთიანება შერწყმას დათანხმდა 2017 წლის 18 ოქტომბერს საქართველოს კონკურენციის სააგენტოს წარადგინა ალტას და მეტრომარტ შორის დაგეგმილი კონცენტრაციის შესახებ შეტყობინება სააგენტოს ხელთარსებული მონაცემების შესწავლის ასევე შესაბამისი დაწესებულებების წარმომადგენლებსა და ექსპერტებთან კონსულტაციების შედეგად მიღებულია გადაწყვეტილება შესაბამის ბაზარზე კონცენტრაციის დონე მნიშვნელოვნად არ იცვლება ანუ ეს დაგეგმილი შერწყმა და გაერთიანება ამ ორ კომპანიას შორის სრულად თავსებადი და ნორმალურია კონკურენტულ გარემოსთან ესე განმარტავენ ამას კონკურენციის სააგენტოში რომელიც ნაწილს ჩვენი საქმიანი მაყურებლისა იცნობს როგორც ანტიმონოპოლიური სამსახური. მოკლედ ამ მაღაზიებში ბლომად იყიდება ტექნიკა მათ შორის ჩვენი ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილი smartphone-ებიც ისე ჩვენი გუშინდელი ეთერი სწორედ ამით დავიწყეთ საფრანგეთის განათლების მინისტრის გადაწყვეტილებით, რომელმაც აკრძალა სკოლებში smartphone-ების გამოყენება. დღეს კიდევ ერთი ვიდეო, რომელიც ინტერნეტის ჰიტი გახდა, მრავალმილიონი ნახევით ბოლო დღეებში მინდა წარმოგიდგინოთ. ეს ნოქსვილის სკოლის მოსწავლე კიტონ ჯონსია, რომელიც თანატოლების მხრიდან ჩაგვრის მსხვერპლი გახდა. ვიდეო, სადაც ის მის მიმართ ბულინგის შესახებ ყვება ინტერნეტ სივრცეში მისმა დედამ განათავსა კიტონი ყვება რომ სხვები მას ცხვირის გამო დასცინიან ეძახიან მახინჯს ეუბნებიან რომ მეგობრები არ ყავს რამდენიმე საათში ვიდეო მილიონობით ადამიანმა ნახა მათ შორის მსახიობებმა მომღერლებმა და სპორტსმენებმა რომლებმაც კიტონი გაამხნევეს და მხარდაჭერა გამოუცხადეს მოდი ნახოთ როგორ ეხმაურებიან ვარსკვლავები და საზოგადოების წარმომადგენლები ბულინგის ამ ფაქტს შეერთებულ შტატებში აი კრის ევანსი მაგალითად ამბობს და წერს კიტონის სახელზე გამაგრდიკიდან არ მისცემათ უფლება გაგაბოროტონ ყველაფერი უკეთესობისკენ შეიცვლება სანამ ის უღირსი ადამიანების სკოლაში გადაწყვეტენ როგორი ადამიანები უნდა იყვნენ ხომ არ გსურთ შენ და დედა შენი შურისმაძიებლების პრემიაზე მოხვიდეთ ლოს-ანჯელესში მომავალ წელს. არც სნუპ დოგი დარჩა ვალში და მისწერა კიტონს მითხარი პატარა ბიჭო გინდა ჩემი მეგობარი იყო და ჩვენ დავამტკიცებთ რომ სიძულვილის დამარცხების ერთადერთი გზა სიყვარულია. მარკ რუფალო ეს ახალგაზრდა კაცი ჩემი გმირიც არის. ბავშვებმა იციან სინამდვილეში რა არის სწორი მე და დონ ჩედლს გსურს ეს ჯენტლმენი, ანუ კიტონი, Infinity War-ის პრეზენტაციაზე და პრემიერაზე მივიწვიოთ. მილი ბობი ბრაუნი ეხმაურება კიტონს ის რასაც ამბობ ძალიან ზუსტია. რატომ აკეთებენ ადამიანები ამას? ფიქრობ ძალიან მაგარი ხარ კიტონ. მინდა რომ შენი მეგობარი ვიყო. შენ საოცარი ხარ. ჯასტინ ბიბერი შენ მეგობარი გყავს ჩემი სახით პატარა ძმაო მომწერე პირადად და ვისაუბროთ მიყვარხარ მეგობარო ვალში არც ყოველთვის გამორჩეული ლებრონ ჯეიმსი დარჩა და ის წერს კიტონის სახელზე ჩაგვრელები პირდაპირ გაგებით იდიოტი ბანალური ლაჩარი სულელები არიან თავი ამაყად გეჭიროს კიტონ შენ საუკეთესო ხარ აი ესე გამოუხმაურნენ ერთ ბანალურ ვიდეოს შეერთებული შტატების და მსოფლიოს გამორჩეული ვარსკვლავები და ესე დაუჭირეს მხარი
და მზად არიან, რომ ეს ყველაფერი მედიის საშუალებით ასევე საკუთარი პიროვნული ძალიან აქტიური მოქალაქეობრივი პოზიციის დაფიქსირებით გააგრძელონ. ეს ხდება მხარდაჭერა იმ ჩაგვრის თუ სხვა ფაქტებისა, რომელიც უკვე ჩვენი ლექსიკა ფრაზეოლოგიით ბულინგით არის წოდებული შეერთებულ შტატებში. მე იმედი მაქვს, რომ საზოგადოება ზუსტად ასეთივე აქტიური, წარმატებული იქნება იმ დროს, როცა მხარი უნდა დაუჭიროს ესეთ მიუღებელ ფაქტებს, რაც თავიდან აგვაცილებს იმ საშინელ ტრაგედიებს, რასაც ადგილი ჰქონდა რამდენიმე კვირის წინ თბილისში. უბრუნდებით ეკონომიკას, გაერო მოიცალა სოფლიო ეკონომიკისთვის და ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გამოაქვეყნა. მიმდინარე წელს მსოფლიოში 3%-იან ზრდას ელოდებიან, რაც 2011 წლის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. გასულ წელს პროგნოზი 2.4% იყო, 2018-19 წლებში გაერო მსოფლიოში, როგორც გითხარით, 3%-იან ზრდას ელოდება. გაერთიანებული ერების ორგანიზაცია მომდევნო წელს საქართველოში 4.3%-იან ზრდას ელოდება. არა უშავს. ისე გავიზრდებით, რომ ამასაც დააკორექტირებს გაერო პოზიტივისკენ, თუმცა ჩვენი რეგიონის ქვეყნებთან მიმართებაში არის მნიშვნელოვანი გაეროს პროგნოზები. აზერბაიჯანი გაიზრდება გაისად 1.8%-ით, ყაზახეთი 3%-ით, რუსეთი 1.9%-ით, თურქმენეთი 1.8%-ით, უზბეკეთი 6.4%-ით, სომხეთი 3.8%, ბელორუსი 2%, უკრაინა 2.5%, ტაჯიკეთი 6%, ყირგიზეთი 5.8%. და ეს არ არის სრული მონაცემები ანგარიშებიდან, რომელიც მრავალმხრივი ვარიანტები დადო გაერო და ამაში უკვე მჭირდება ანა ვაპიაშვილის შეხედება, რომელიც ჩვენთან ერთად არის ტრადიციულად და მას მივესალმები და ბედნიერ და წარმატებულ დღეს უსურვებ ჩვენს მაყურებელთან ერთად. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმები მაყურებელს და შევავსებ მცირედი ინფორმაციით. გაეროს პროგნოზით მომდევნო წელს საქართველოში ინფლაციის მაჩვენებელი შემცირდება და ეს 3%-მდე იქნება. ზუსტად ის რიცხვია დასახელებული, რომელსაც თავად ეროვნული ბანკი პროგნოზირებს ამ ნაწილში. აზერბაიჯანში კი ინფლაციის მაჩვენებლის პროგნოზი 5.9%-ია, სომხეთში 2.9%, ხოლო რუსეთში 4.4%. თავად გაეროს მონაცემებით მიმდინარე წლის პერიოდში საქართველოში უმუშევრობის მაჩვენებელი 11.4% იყო, რაც დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის წევრ ქვეყნებთან შედარებით, ანუ DST-ს სხვა ქვეყნებთან შედარებით, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. კერძოდ, სომხეთში უმუშევრობის მაჩვენებელი არის 16.6%. აზერბაიჯანში ბევრად ნაკლები 5.2%, ყაზახეთში 5.4%, ყირგიზეთში 7.7%, მოლდოვაში 4.4%, რუსეთში 5.8%, ტაჯიკეთში 2.3%, თურქმენეთში 8.6%, უკრაინაში ასევე 8.8% და უზბეკეთში 5%. ვისაც არ ახსოვს, შევახსენებ, რომ საქართველოს დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის გაერთიანება, ანუ DST, ოფიციალურად 2009 წელს დატოვა, თუმცა გეოგრაფიული და ეკონომიკური სტრუქტურიდან გამომდინარე, საქართველოს განხილვა ცალკეული გაერთიანებების თუ შემფასებლების მიერ კვლავ აღნიშნულ ჯგუფში ხდება. მოკლედ, იმ ეკონომიკური ზრდით, რაც 2013-16 წლებში საქართველოს ჰქონდა, ანუ საშუალო 3.9%-ზეა საუბარი, საქართველოს დღევანდელი ლიტვის სიმდიდრეს მხოლოდ 32 წლის შემდეგ დაეწევა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებით 2017 წლის მდგომარეობით ყველაზე მდიდარი პოსტსაბჭოთა ქვეყანა ლიტვაა, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი და ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი საზომი, ერთ სულ მოსახლეზე 31,995 დოლარი გახლავდა. საქართველოს ლიტვასთან შედარებით სამწუხაროდ სამჯერ ღარიბია და მისი მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე დაიმახსოვრეთ თუ შეიძლება 10,644 დოლარი გახლავდა. საქართველოს სიმდიდრით მხოლოდ 6 პოსტსაბჭოთა ქვეყანას ასწრებს და ესენი გახლავთ უკრაინა, სომხეთი, ყირგიზეთი, მოლდოვა, ტაჯიკეთი და უზბეკეთი. ყველაზე ღარიბი პოსტსაბჭოთა ქვეყანა ტაჯიკეთია, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზეც 3,131 დოლარია. სხვაობა ლიტვას და ტაჯიკეთს შორის 28,000 დოლარია. აი, სავალუტო ფონდი ქვეყნების ეკონომიკების შეფასებისას კი იყენებს მწყიდველობითი უნარიანობის გათანაბრების სპეციალურ მეთოდს, ანუ PPP-ზეა საუბარი, Purchase Power Parity.
აი ამ გათანაბრების შემდეგ საქონლისა და მომსახურების ფასები ყველა ქვეყანაში უნიფიცირებული ხდება, რაც ამ ქვეყნების მონეტარული პოტენციალის უკეთ შეფასების საშუალებას იძლევა, ჩემო ბატონო. და სწორედ სავალუტო ფონდის მონაცემებით საქართველოსთვის ასე დათვლილი მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე წელს დაახლოებით $10,644 გახლავთ. ამ გათანაბრების გარეშე კი ეს მაჩვენებელი $4,123 შეადგენს. შეჯიბრთან ერთად ალბათ უფრო მეტადაც მთავარი განსაზღვრელი იმისა, რამდენად საკმარისი ან არასაკმარისია ქვეყანაში არსებული მდგომარეობა და თავისთავად შემოსავალი ერთ სულ მოსახლეზე, თავად მისი მოქალაქეების კეთილდღეობით განისაზღვრება. შეფასება ბევრნაირად შეიძლება და ამისთვის მაგალითად დღეისთვის ლეგატუმ ინსტიტუტის კეთილდღეობის ინდექსი უნდა შემოგთავაზოთ, რომელიც საქართველოს მსოფლიოს 159 ქვეყანას შორის 84 ადგილს უწილადებს. სხვათა შორის გასულ წელთან შედარებით საქართველოს პოზიცია ამ რეიტინგში უცვლელია, მყარად ვართ დაახლოებით 100-ში შეგვიძლია დავამგვალოთ და სტაბილურად წარმოდგენილები. რეიტინგის მაჩვენებლები მსოფლიოს სხვადასხვა კვლევით ორგანიზაციაზე დაყრდნობით ჯამდება და მათ შორის არის გალაპის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, Freedom House-ი, Fragile State ინდექსი და ასე შემდეგ. შეგიძლია თუ არა მაინც ანა რა მიმართულებებია აი ამ კვლევაში შენი შეფასებისას გამოყოფილი და აღნიშნული. საქმეც იმაშია, რომ ძალიან ბევრ მიმართულებას მოიცავენ. რეიტინგში საქართველოს საუკეთესო შედეგები აქვს განათლებისა და სახელმწიფო მმართველობის კომპონენტში. ყველაზე ცუდი კი სოციალური კაპიტალის შემთხვევაში დაგვიფიქსირდა. საქართველოს შედეგების სხვადასხვა კომპონენტების მიხედვით რომ წარმოვადგინოთ, აი ასე გამოიყურება დაახლოებით ეკონომიკის ხარისხით 95 ადგილზე ვართ. კრიტერიუმით იზომება ქვეყნის ეკონომიკის ღიაობა, მაკროეკონომიკური ინდიკატორები, ასევე ფინანსური სექტორის ეფექტურობა. ბიზნეს კლიმატის ნაწილში 70 ადგილს ვიკავებთ. კრიტერიუმებით იზომება ქვეყნის ბიზნეს გარემო, ინფრასტრუქტურა, ბარიერები, ინოვაციების კუთხით და სამუშაო ძალის შესაძლებლობები. გასულ წელთან შედარებით ამ რეიტინგში 4 პოზიციით ჩამოქვეითით, სხვათა შორის ამ კრიტერიუმში. მოკლედ, სახელმწიფო მართვა გახლავთ 52 ადგილზე, კრიტერიუმებით იზომება ეფექტური მმართველობა, დემოკრატია და კანონის უზენაესობა. გასულ წელთან შედარებით აღნიშნულ კრიტერიუმში საქართველოს პოზიცია 2 საფეხურით გაიუმჯობესა, განათლება 58, კრიტერიუმით იზომება განათლების ხარისხი და ადამიანური კაპიტალი და განათლებაზე ხელმისაწვდომობა. ჯანდაცვა 90-ზეა, კრიტერიუმით იზომება ქვეყნის მოსახლეობის მენტალური და ფიზიკური ჯანმრთელობა, ჯანდაცვის ინფრასტრუქტურა და პრევენციული ზრუნვა. გასულ წელს მოკლედ ჯანდაცვის კომპონენტში საქართველოს 96 ადგილზე იყო, უსაფრთხოება 71-ზე. კრიტერიუმით იზომება ასევე ქვეყნის ეროვნული და მოსახლეობის პიროვნული თავისუფლებაც. ბოლო ერთ წელიწადში საქართველოს პოზიცია აღნიშნულ კრიტერიუმში 7 პუნქტით პოზიციით, როგორც გნებავთ, ისე და არ ვქით გაუმჯობესდა. მაგრამ გაუმჯობესდა. კიდევ ერთი პირადი თავისუფლების ნაწილში 97 ადგილს ვიკავებთ. აქ გაზომილი არის სოციალური ტოლერანტობა და იურიდიული უფლებების დაცვა. სოციალურ კაპიტალს რაც შეეხება, როგორც აღნიშნე, არც ისე კარგად ვართ წარმოდგენილები. 140 ადგილზე ვართ. აქ სამოქალაქო აქტივობაა შეფასებული სხვადასხვა ქვეყნებში. აი ბუნებრივ გარემოს რაც შეეხება, არც აქ ვართ თვალთ კარგად. 124 ადგილზე. გარემოს დაცვისა და საფრთხეების პრევენციის ღონისძიებების შეფასებისას სწორედ ეს ასეულს მიღმა აღმოჩნდა. ასეა. საქართველოს კი რეიტინგში ყველა მეზობელ ქვეყანას უსწრებს. შედარებისთვის თურქეთი მსოფლიოში 92 ადგილზეა, სომხეთი 96-ზე, რუსეთი 101-ზე, ხოლო აზერბაიჯანი 106-ზე. კეთილდღეობის ინდექსით მსოფლიოში პირველ ადგილს იკავებენ გადანაწილებულია ნორვეგია, ახალი ზელანდია, ფინეთი, შვეიცარია და შვედეთი. ასევე ათეულში შედიან ნიდერლანდების სამეფო, დანია, კანადა, ავსტრალია და გაერთიანებული სამეფო. ცხადია, ეს არ არის ყველაფერი, რაც თქვენთვის გვაქვს მომზადებული. წინ საინტერესო და რაც თავარია საქმიანი ეთერი გველის. მოდი ნახოთ დღევანდელი ჩვენი საქმიანი დილის ანონსიც.
14 დეკემბერს დილას საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ ანდრია გვიდიანი, ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის ანალიტიკოსი, ლაშა ბაღათურია, ჩემი კრედიტ ინფოს ბიზნესის განვითარების მენეჯერი, ელგუჯა მელაძე, შპს მენეჯმენტის სისტემის დირექტორი და დავით ლაცაბიძე, ახალი სამშენებლო კომპანიის დირექტორი, გიორგი მარი, Silk Road ჯგუფის უძრავი ქონების პროექტების განვითარების ხელმძღვანელი, გიგა ქარდავას, ბოფერტი ჯორჯიაჯის დამფუძნებლის და მმართველის სტუმარი, მეკი სარიშვილი, Green Hill Residence-ის გაყიდვების და მარკეტინგის ხელმძღვანელი იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა, TV პირველზე. ნოემბრის ექსპორტ-იმპორტის მონაცემები გამოქვეყნებულია 10 თვეში სავაჭრო ბრუნვა 13% თითქმის მეტია გასული წლის ამავე პერიოდის მონაცემებთან შედარებით. რომელ ქვეყნებში გავყიდეთ ყველაზე მეტი ციტრუსი? აჭარის ციტრუსის საკოორდინაციო შტაბის ინფორმაცია რამდენიმე წუთში. რა გახდა მესტიაჰაიშის დამაკავშირებელ გზაზე კლდის ჩამოშლის მიზეზი და შესაძლებელია თუ არა ავტომობილით გადაადგილება სატრანსპორტო გზის აღნიშნულ მონაკვეთზე. სულ რამდენიმე წუთში. ეს არც მეტი არც ნაკლები ყველაფერი არის გამზადებული საიმისოდ, რომ ყოველგვარი ჩემი შესავლის გარეშე ყველაფერმა გადაინაცვლოს ცხადია ანა ლაპიაშვილთან, მას სრული პიონერული მზაობა აქვს საიმისოდ, რომ ბიზნეს სიახლეების 14 დეკემბრის ძალიან საინტერესო კოლაჟი გაგვაცნოს. ანა, კიდევ ერთხელ წარმატებულ დღეს გისურვებ ჩვენს მაყურებლებთან ერთად და იმედი მაქვს, რომ ინფორმაციები დილა ადრიან პოზიტიურია, თორე ნეგატივი და კრიტიკა არ აკლია ჩვენ გადაცემას. შევეცდები, თუმცა არც შენ დაგივიწყებ გიორგი და ჩართულობას არ მოგაგდებ ბიზნეს სიახლეებით რამდენიმე წამში ვიქნებით პირდაპირ. ნოემბერში ექსპორტი შემცირდა, იმპორტი კი გაიზარდა. საქსტატის წინასწარი მონაცემებით უცხოეთში ექსპორტმა 236 მილიონ 700.000 შეადგინა, წინა თვესთან შედარებით აკლება თითქმის 26 მილიონიანია. რაც შეეხება იმპორტს, ის 25.1 მილიონით, ანუ 757.7 მილიონამდეა გაზრდილი. მზარდია საგარეო სავაჭრო ბრუნვა, 10 თვეში სავაჭრო ბრუნვა თითქმის 13%-ით, უფრო ზუსტად 12.9% არის გაზრდილი შაშანდილთან შედარებით. ექსპორტი წლიურად კი ჯამში 27%-იან ზრდას აფიქსირებს 2 მილიარდ 430 მილიონ დოლარამდე. იმპორტის ზედა ზრდა უფრო მოკრძალებულია, სულ 8.8%-ით და 7 მილიარდ 124 მილიონს უტოლდება. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2017 წლის იანვარ-ნოემბერში 4 მილიარდ 684 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 59%. ახლა უკვე დრო არის რა და შეგვიძლია რომ პრინციპში რეიტინგებსაც გადავხედოთ იმ სტატისტიკურ მონაცემებს და შევადაროთ თუ როგორი იყო მსოფლიო მასშტაბით არა მხოლოდ საქართველოში ექსპორტ-იმპორტის შემთხვევაში ლიდერი ქვეყნები. მსოფლიოში ყველაზე მსხვილი მოცულობის იმპორტს ამერიკის შეერთებული შტატები ახორციელებს. გასულ წელს ქვეყანამ 2 ტრილიონ 208 მილიარდის იმპორტი განახორციელა. ცენტრალური სადაზვერვო სამსახურის მონაცემებით კი საქართველოს მსოფლიოში იმპორტის მოცულობით მხოლოდ 100-მერვე ადგილზეა. გასულ წელს იმპორტის მოცულობა ქვეყანაში სულ რაღაც 6 მილიარდ 640 შეადგინა. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ათეულის წარმოვადგინოთ ყველაზე მსხვილი იმპორტიორი ქვეყნები ამერიკის შეერთებული შტატები 2 ტრილიონ 208 მილიარდია, ჩინეთი ტრილიონ 495 მილიარდით, გერმანია ტრილიონ 22 მილიარდით და გაერთიანებული სამეფო 588 მილიარდით. იაპონიის შემთხვევაში 583
523 მილიარდია, საფრანგეთის შემთხვევაში 536, ჰონკონგის შემთხვევაში 520 და კანადაში 414. ნიდერლანდების სამეფოში 402 თითქმის 403 მილიარდის იმპორტი განხორციელდა, კორეის რესპუბლიკაში 391 და სიაში 23 ადგილზეა რუსეთი. თურქეთის პოზიცია 24 ადგილზეა იმპორტის მოცულობით, აზერბაიჯანი კი 98-ზე. სომხეთის ადგილი 155 პოზიციაზე აქვს გამყარებული. აჭარის ციტრუსის საკოორდინაციო შტაბის ინფორმაციით 13 დეკემბრის მდგომარეობით საქართველოდან 13309 ტონა ციტრუსია ექსპორტირებული. ექსპორტის ყველაზე დიდი წილი რუსეთზე მოდის, სადაც 8387 ტონა ციტრუსი გადაიზიდა. საექსპორტო ქვეყნების ხუთეულში არიან ასევე სომხეთი, უკრაინა, ყაზახეთი, ყატარი და პოლონეთი. საქართველოსთვის ციტრუსის გასაღების ბაზარი უზბეკეთი და ბელარუსიც არის. ციტრუსის საკოორდინაციო შტაბის ხელმძღვანელი ამბობს, რომ წელს ციტრუსის საექსპორტო მაჩვენებელი გასული წლის მონაცემებში ჩამორჩება. პრინციპში ეს წინასწარი პროგნოზითაც ასეთი იყო. გასული წლის 13 დეკემბრის მდგომარეობით ექსპორტირებული იყო 16617 ტონა ციტრუსი, წელს კი ეს მაჩვენებელი 14000-საც ვერ აღწევს. მიზეზად შტაბი ცუდ მოსავალს ასახელებს. დღეს ავტომატურად დაბრუნება მოგების გადასახადის რეფორმას არაფრით ჩამოვარდება. ასეთია ეფრემ ურუმაშვილის შეფასება ფინანსთა სამინისტროს მიერ დაანონსებულ სიახლეზე. მეტად საჭირო და მნიშვნელოვან რეფორმას უწოდებს ამ სიახლეს ის და ამბობს, რომ დღეს ავტომატურად დაბრუნება ვერ შეძლო დღემდე ვერც ერთმა ხელისუფლებამ და მნიშვნელობით ის მოგების გადასახადის რეფორმას არაფრით ჩამოვარდება და სრულ მხარდაჭერას უცხადებს ფინანსთა სამინისტროს. მესტია-ხაიშის დამაკავშირებელ გზაზე კი კლდე ჩამოიშალა. მესტიის მუნიციპალიტეტში მესტია-ხაიშის დამაკავშირებელ გზაზე დიდი მოცულობით კლდის მასა გზაზე ჩამოსული, რის გამოც ავტომანქანების მოძრაობა რამდენიმე საათით იყო მხოლოდ აკრძალული. მესტიის მერმა განაცხადა, რომ კლდის ჩამოშლა თოვლის ცნობამ გამოიწვია. შემთხვევის შედეგად კი გზაზე მოძრავი ავტომანქანები არ დაზიანებულა, მათ მხოლოდ შეფერხება ჰქონდათ. საავტომობილო გზების დეპარტამენტში თავის მხრივ განმარტავენ, რომ ამ დროისთვის გზების გაწმენდის სამუშაოები მიმდინარეობს. ზუგდიდი ჯვარი მესტია ლასტილის საავტომობილო გზის 74 კილომეტრზე ტრანსპორტის მოძრაობა ჯერჯერობით სამმხრივი რეჟიმით არის დასაშვები. ტესლამ კი ელექტროსატვირთოებზე პეპსიკოსგან უმსხვილესი წინასწარი შეკვეთა მიიღო. კომპანიამ 100 ტესლას სემი შეუკვეთა. ნოემბერში წარდგენილი ავტომობილის ღირებულება 150-180 დოლარია, მათი წარმოება კი 2019 წლიდან დაიწყება. როგორც როიტერი აღნიშნავს, კომპანია უკვე ამუშავებს იმ მარშრუტებს, სადაც ახალი სატვირთოები იმოძრავებენ. ტესლას სემის შეძენის სურვილი კი უკვე სხვა კომპანიების მხრიდან დაფიქსირებულია. მათ შორის არის Walmart, DHL და ასე შემდეგ. როიტერსის დათვლით სულ ტესლას 285 სატვირთოს წარმოებაზე აქვს წინასწარი შეკვეთა მიღებული. გიორგი, რას ნიშნავს car sharing-ი? ხო, ხა, საბოლოოდ თუ არ დევკვალიფიცირდი ბოლომდე თქვენი გადამკიდე, იდეაში ავტომობილების რაღაცა გაზიარებაზე უნდა იყოს საუბარი. ხო, ზუსტად ასეა. ოღონდ თარგმანში შინაარსით თარგმანის ზუსტი ანალოგია. ასე ქვია ბიზნესის ახალ სქემას, რომელიც სწრაფად მკვიდრდება მსოფლიოს დიდ ქალაქებში. მოგების გარდა მისი მიზანი ის არის, რომ ქალაქებში ავტომობილების რიცხვი შემცირდეს, მათი სადგომებისათვის საჭირო ადგილი შემცირდეს და ამით ეკოლოგიური მდგომარეობა გაუმჯობესდეს. სულ ახლა ხანს სხვათა შორის ასეთი ქალაქების რიცხვს შეემატა სინგაპური. ქალაქ სახელმწიფოში, რომელიც აღმოსავლეთ სამყაროს ერთ-ერთ ფინანსურ ცენტრს წარმოადგენს, ახალი სერვის კომპანია Blue SG განახორციელებს, რომელიც ნაწილობრივ იქნება ფრანგული ჯგუფის ბოლორეს ფლობელი. კომპანია მომხმარებელს საზიარო ავტომობილებით, ოღონდ ელექტროავტომობილებით სარგებლობას თავაზობს. სინგაპურის ხელისუფლებამ ოქტომბერში გამოაცხადა ჯერ კიდევ, რომ თებერვლიდან მის ტერიტორიაზე ავტომობილების რიცხვის ზრდას აღარ დაუშვებს, სამაგიეროდ იგეგმება საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება. პარალელურად კი ხელისუფლება ხელს უწყობს იმ კომპანიებს, რომელსაც ავტონომიური ტექნოლოგიებით ეკიპირებული ავტომობილების რეალურ პირობებში ტესტირება სურთ. ხო, ამ შემთხვევაში ეს ავტონომიურ პირობებში იგულისხმება დიდად ელექტრომობილები და მე როგორც მივხვდი, ბოლორე ჯამში ანა ის კომპანია არის,
რომელიც car sharing-ის ქსელს მსოფლიოს რამდენიმე დიდ ქალაქში ფლობს, მათ შორის მე რაც უკვე მახსენდება პარიზი, ბორდო, ლიონში, მოკლედ ეს მარტო საფრანგეთიდან გამომდინარე, თორე ლოს-ანჯელესი, ინდიანაპოლისი შეერთებულ შტატებში და თუ არ მეშლება, ასევე საუბარი არის ტურინზე, რომელიც იტალიაში მდებარეობს. რა თქმა უნდა, სინგაპურში Blue SG მუშაობა 80 ელექტროავტომობილით უნდა დაიწყოს და 32 დასამუხტის სადგურის სადგომით. შემდგომში ეს ავტომობილების რიცხვი გაიზრდება 1000-მდე, დასამუხტის სადგურების რიცხვს კი კიდევ უფრო მეტი შეემატება და 500 იქნება. მომხმარებელს ორი სახის სერვისი შესთავაზებენ. ერთ შემთხვევაში მათ სერვისის წლიური გამოწერა შეუძლია და თუ ამ შემთხვევაში ყოველ წუთში 33 სინგაპურულ დოლარს, ანუ 24 ცენტს გადაიხდიან, წლიური გამოწერის თანხა მხოლოდ 15 სინგაპურული დოლარია და მომხმარებელს წლიური გამოწერით სარგებლობა შეუძლია, ან მას მოუხდება, რომ წუთში 9 სინგაპურული დოლარი გადაიხადოს. ამასთან სარგებლობის მინიმალური დრო 15 წუთია. ანუ ნებისმიერ მსურველს, ვინც შესაბამის თანხას გადაიხდეს, შეუძლია, რომ იქირაოს პირადი ავტომობილი, ოღონდ ფაქტობრივად საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელსაც გააჩერებს იქ, სადაც მას მოუხდება კონკრეტულ ლოკაციამდე მისვლა და შემდეგ ამანქანით სარგებლობას გააგრძელებენ სხვები. ასეთი ამბები იყო ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში, წინ კი სავალუტო მიმოხილვა გველოდება. იდეაში ბოლო დღეების სავალუტო მიმოხილვა უნდა იწყებოდეს. ეხლა არ მოგწონთ ბლუმბერგის ტერმინალი, ხო? რომელიც გუშინდილი დოლარი ლარის წყვილი 2.55-ზეც დააფიქსირა, სხვათა შორის სავალუტო ჯიხურებშიც. არანაკლებ ოპტიმისტური განწყობაა, 2.55, 2.57-საც შეამჩნევდით დღეს დილა ადრიან. პირველში მომავალი სალომე ჭიპაშვილთან ერთად ვცდილობ ძირითადად ამას დავაკვირდე, რადგან გაგიახლოთ ის ინფორმაცია, რაც სავალუტო მიმოხილვას უკავშირდება. ასეთი ნახტომი ოფიციალურ კურსზე ესეთი ბრანჟირებით ჯერ არასახულა, ლარი გუშინაც გამყარდა დოლართან მიმართებაში, ოფიციალურად იგი 2.57 თეთრზე დაფიქსირდა 2 ლარსა და 57 თეთრზე. სხვა შორის საინტერესო ეხმიანება ამ თემას ვისოლის დამფუძნებელი და ბიზნეს ასოციაციის პირველი ვიცე-პრეზიდენტი სოსო ფხაკაძე. თვალი არ ეცეს, ნახოთ ეს ტრენდი თუ გაგრძელდება, ფიქრობ ყველასთვის დანიშნულოვანია. ძალიან არ მეყვარს საუბარი რაღაც სპეკულაციური მოთხოვნა იყო, არსებობს მოთხოვნა, არსებობს მიწოდება. თუ ახლა ამ პრიზმიდან შევხედავთ, რასაკვირველია, ყველას რაც გვაინტერესებს, რომ ლარი გამყარდეს, ლარი კიდევ უფრო მეტად სტაბილური ვალუტა იყოს, მაგრამ ბუნებრივია, ამაზე ძალიან ბევრი ფაქტორი ახდენს გავლენას და ახლა ასეთი აქვს რაღაც სპეკულაციური განცხადებების გაკეთება უბრალოდ ხელს არ უწყობს საერთოდ სტაბილური კურსის არსებობას. ეთქვა ჩვენო მეგობარმა სოსომ ეს კომენტარი გააკეთა, პირუკულმა ეს სამჯერ გადააფრთხა, საერთოდ თვალი არ ეცეს. ოპეი კარგად იქნება, 6 თეთრზე მეტით გაუფასურებულია ევრო, მის შესაძენად 3 ლარი და სულ რაღაც 2 თეთრი გჭირდება, გაუფასურდა თურქული ლირაც 67 თეთრი ღირს, გაუფასურდა ფუნტიც და 3 ლარად და 44 თეთრად ფასობს. შორის გუშინ საქართველოს ეროვნულმა ბანკმა გამოქვეყნა რეფინანსირების განაკვეთის ახალი მაჩვენებლებიც და 25 საბაზისო პუნქტით, ანუ 7.25%-მდე გაზარდა ეს მაჩვენებელი. ბანკის პროგნოზით ინფლაციის მაჩვენებელი 2018 წლის დასაწყისიდან დროებითი ფაქტორების ამოწურვასთან ერთად შემცირებას დაიწყებს, ასევე საგრძნობლად გაუფასურდა ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსი, რამაც წინა პროგნოზთან შედარებით გაზარდა ზეწოლა ინფლაციაზე. ამასთან ბოლო 2 თვის ბაზრის კვლევის ინდიკატორები ინფლაციური მოლოდინების ზრდაზე მიუთითებს აღნიშნავენ რელიზში, რომელიც სების მიერ არის გამოქვეყნებული. საშუალოვადიან პერიოდში კი ინფლაციის შემცირების მიზნით მონეტარული პოლიტიკის რეაგირების საჭიროება გამოიკვეთა. მონეტარული პოლიტიკის შემდგომი გამკაცრების ზომა და ხანგრძლივობა დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად სწრაფად შემცირდება ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსიდან ფასებზე მომდინარე ზეწოლა. ასე ხსნის სწორედ ამ გადაწყვეტილებას ეროვნული ბანკი. ნოემბერში კი წლიურმა ინფლაციამ
თითქმის 7% შეადგინა, უფრო დაზუსტებით კი ეს 6.9%-ია. რომელსაც იდეაში ეროვნული ბანკი ხსნის, რომ სხვა ფაქტორებთან ერთად ეს განაპირობა მიმდინარე წლის მეორე ნახევარში ნავთობის საერთო ფასების 40%-იან ზრდამ, ერთჯერადი ფაქტორების, მათ შორის სააქციზო გადასახადების ზრდის გავლენა ინფლაციის მაჩვენებელზე დაახლოებით 3% პუნქტში ადგენს, როგორც სანამ უკვე მოგახსენებთ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გუშინდელი გადაწყვეტილება, თუმცა შემდეგი სხდომა ნაახალ წლებს, რაც უკვე 2018 წლის 31 იანვარს გაიმართება. აი 2017 წლის 1 ნოემბრის მდგომარეობით კი სხვა 3% განაკვეთზე მიბული 95,530 სესხი არის გაცემული. ეხლა მიხვდებით რატო აღვნიშნე განსაკუთრებულად სესხების ეს კატეგორია და მათი აბსოლუტური უმრავლესობა რეფინანსირების განაკვეთზეა მიბული. შესაბამისად, ყველას სესხებლებს, რომლებმაც თავის დროზე არ იზრუნეს და არ ჩახედეს, არ დაიხმარეს იურიდიული კონსულტაციები ხელშეკრულების გაფორმებისას, 3% განაკვეთი 25 საბაზისო პუნქტით გაეზრდებათ და ეს მთლად კარგი არ არის, თუმცა ინფლაცია მოითხოვს მსხვერპლს და ვნახოთ, როგორ გამართლდება ამ ნაბიჯით ეროვნული ბანკის გუშინდელი გადაწყვეტილებით ის ასე ვთქვათ ზომები, რომელსაც იღებს ეროვნული ბანკი და ასევე მთავრობა მასთან კოორდინაციაში საიმისოდ, რომ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა 2017 წლის ბოლოს შემცირებისკენ წავიდეთ. შეგახსენებთ, რომ თარგეტი, რომელიც აქვს აღებული ეროვნულ ბანკს, ინფლაციასთან მიმართებაში 3.4%-ია. გავიდეთ ამინდის პროგნოზე, რომელსაც ანა გაგვაცნობს და შემდგომ უკვე გავაგრძელოთ ბაზი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. უმეტესად უნალექო ამინდი გველდება წინ, გარემოს ეროვნული სააგენტო კი უფრო დეტალურად გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების და ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით მაინც ღრუბლიანობის მომატება, მაგრამ უმეტესად უნალექო ზოგან შესაძლოა იყოს ნისლი. აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს, დასავლეთ საქართველოში ზოგან ძლიერადაც. სოხუმში 15 გრადუსია მოსალოდნელი, ბათუმში 17, ქობულეთში ასევე 15-იან ავარაუდები, ფოთშიც 15 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმუმ. ქუთაისში 18 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ზუგდიდში 16 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 18, ონში 9 გრადუსი, გორში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 10 გრადუსია, ცხინვალში 9, მარნეულში 8 და რუსთავში ასევე 8 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხეში 10 გრადუსიან ავარაუდები, ბორჯომში 12, ბაკურიანში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 7 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში 6 და სტეფანწმინდაში 7. თელავში 7 გრადუსი ასევე მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი და რაც შეეხება დედაქალაქს. დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მაგრამ უმეტესად უნალექო და შესაძლოა იყოს ნისლი. აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს, ამბობენ, უბრალოდ არ ამბობენ, რომ ძლიერადა, მაგრამ ნახოთ, აი ტემპერატურულ მაჩვენებელს რაც შეეხება 7 გრადუსი იქნება მაქსიმუმ დღის განმავლობაში. მოგლეთ, ზიანი და თბილი ამინდი უფრო წაგადგებათ. ახალ აღმოჩენილი 64-ის დასალაშქრად, საიქიოში სტუმრობას ნამდვილად არ გთავაზობთ, მაგრამ ეს არის ტყიბულის რაიონის სოფელი ძმუისი, მდინარე ლეხიდარზე, სულ ცოტა ხნის წინ აღმოჩენილი არის ახალი კანიონი. ის, რაც ჩვენს ეთერში დღეს პირველად ხდება, აღმოჩნდა, რომ ჩეხის სპეციალისტებისთვის უკვე კარგად ნაცნობია, აღბეჭდილია National Geographic-ის ფოტოგრაფის მიერ და ნიუ-იორკის ინსტიტუტის სპეციალისტები შეისწავლიან. სფეროში ჩემთან შედარებით გარკვეულები ამბობენ, რომ ძმუისში აღმოჩენილი კანიონი 64 ექსტრემალებისთვისაც მიმზიდველი ადგილია, გამორჩეულია გიგანტური კირქვული მასით. საინტერესოა ძალიან პალეოზოოლოგებისთვის, ბოტანიკოსებისთვის, ხმლისთა დიდ ინტერესს იწვევს ასევე ლეგენდებით და თქმულებებით მასზე და მიმდებარეზე. ეს მართლა საოცრებაა. აი ესე. მოდი ამ საოცარი ლოკაციით გავიდეთ რეკლამაზე, სულ მალე საინტერესო თემებით და სტუმრებით დაგიბრუნდებით, მით უმეტეს წინ საინტერესო საქმიანი დილა გველის მთელი 2 საათ ნახევრის განმავლობაში. მეტი შემოსავლები TV პირველს და ბიზნეს მედიას. რეკლამის დროა TV პირველზე.
ელექტროენერგიის, ბუნებრივი აირის და წყალმომარაგების სექტორში არსებული ტარიფების შესახებ ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციამ ჩაატარა კვლევა. Ამ კვლევის მიხედვით გამოიკვეთა, რომ ხშირად კომპანიები ხარჯების ტარიფში ასახავს ვერ ახერხებენ, რაც მათ განვითარებას აფერხებს. მარეგულირებელი კომისიის სატარიფო პოლიტიკის შესახებ თათია ჩაფიჩაძის მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ და ამ კვლევაზე კიდევ უფრო დეტალურად სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციამ ელექტროენერგიის, ბუნებრივი აირისა და წყალმომარაგების სექტორში არსებული ტარიფების შესახებ კვლევა ჩაატარა. კვლევა იმ ნაკლოვანებებზე საუბრობს, რომელიც რეგულირების თვალსაზრისით არსებობს. კერძოდ, აფას ანალიტიკოსმა ანდრია გვიდიანმა ტარიფში ხარჯების არასრულყოფილად ასახვაზე ისაუბრა და განმარტა, რომ ეს კომპანიების განვითარებას აფერხებს. რეგულირების პროცესი არ უნდა დაემსგავსოს, ასე ვთქვათ, მხოლოდ სოციალური ტარიფების დაჭერის თვითმიზანს არ უნდა წარმოადგენდეს, ასაკურველია. კომპანიებს თუ არ მიეცემათ განვითარების საშუალება და კომპანიებს თუ არ მიეცემათ იმ, ასე ვთქვათ, შესაძლებლობების რეალიზების შესაძლებლობა, რასაკვირველია, რეგულირება არ იქნება. კვლევის მიხედვით ასევე გამოიკვეთა, რომ ხშირად კომპანიებს ახალი ინვესტიციების მოზიდვის შესაძლებლობა აქვთ, თუმცა მოსახლეობისთვის დაბალი ტარიფების შენარჩუნების მიზნით მარეგულირებლის მხრიდან საინვესტიციო გეგმების სრულად გაზიარება არ ხდება. გვიდიანი ფიქრობს, რომ თუ კომპანიებს განვითარების საშუალება არ მიეცემა, რეგულირება ეფექტური ვერ იქნება. ჩვენ გავეცეთ რეკომენდაცია, რომ იმ შემთხვევაში თუ მარეგულირებელს ან ზოგადად სახელმწიფოს, ზოგადად პოლიტიკა თუ არსებობს სახელმწიფოში, რომ გქონდეს დაბალი ტარიფები, ეს რასაკვირველია არ უნდა ხდებოდეს კომპანიების ხარჯზე და აქ უნდა ხდებოდეს ჩემი აზრით მიზნობრივი სუბსიდირება, თუ მაინც და მაინც სახელმწიფო პოლიტიკა არის ის, რომ დაბალი ტარიფები იყოს მოსახლეობაში. თბილისის მოსახლეობის ცხოვრების გაუმჯობესების მიზნით კომპანია Georgian Water and Power-მა 2017 წელს ინვესტიციების მოცულობა გააორმაგა. ინფრასტრუქტურული მიმართულებით GVP მომდევნო 3 წლის განმავლობაში დამატებით კიდევ 200 მილიონი ლარის დახარჯვას აპირებს. აღნიშნულიდან გამომდინარე კომპანიაში იმედოვნებენ, რომ სემეკი მათ საინვესტიციო გეგმებს გაითვალისწინებს. 2016 წელთან შედარებით 2017 წელს გავაორმაგეთ ინვესტიციების თანხების მოცულობა, რაც 82 მილიონ ლარზამით შეადგენს. გარდა ამისა, მოგახსენებთ, რომ ჩვენ ორჯერ შევძელით მიგვიღო ქვეყნის სუვერენული რეიტინგი საკრედიტო სარეიტინგო კომპანია Fitch-ისგან, რაც გვეხმარება იმაში, რომ მოვიზიდოთ მნიშვნელოვანი თანხები უცხოური საინვესტიციო კომპანიებისგან. სემეკის მიერ დადგენილ საფასო პოლიტიკას აფასებენ ყაზრენს გაზ თბილისშიც. გიგლა თამაზაშვილი ამბობს, რომ არსებული ტარიფით მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება ფაქტობრივად შეუძლებელია. გარდა ამისა, კომპანიაში აცხადებენ, რომ ლარის გაუფასურების შემთხვევაში ისინი მარეგულირებელ ორგანოს ტარიფის ზრდის მოთხოვნით კვლავ მიმართავენ. გადაწყვეტილება შევიდა აგვისტოში შესაბამისად იმ დროისათვის ვალუტის კურსი აბსოლუტურად სხვა იყო და შესაბამისად ბუნებრივია გარკვეულწილად აკმაყოფილებდა ჩვენს მოთხოვნას, თუმცა ეხლა ამ ეტაპზე იქიდან გამომდინარე კურსი კვლავ შეცვლილია და თქვენ კარგად იცით, რომ ბუნებრივი გაზის შესყიდვა ხდება უცხოურ ვალუტაზე, ამ შემთხვევაში დოლარის შემთხვევაში ბუნებრივია ჩდება გარკვეული შეუსაბამობა. თუ გაგრძელდება ანალოგიური სიტუაცია, ალბათ ენერგო კომპანიები და ამ შემთხვევაში ხასტრაზგაზი კიდევ დააყენებს საკითხს ტარიფის დასთან დაკავშირებით. ტარიფის შეცვლის აუცილებლობაზე საუბრობს ექსპერტთა ნაწილი. ლევან კალანდაძე მიიჩნევს, რომ ის ინვესტიციები, რომელსაც კომპანიები ინფრასტრუქტურაში ახორციელებენ, ტარიფში ასახული უნდა იყოს. თუ ჩვენ გსურს, რომ გქონდეს გამართული ინფრასტრუქტურა, სერვისების მიწოდების ხარისხი და დონე იყოს მაღალი, ამისთვის საჭიროა, რომ კომპანიის მიერ განხორციელებული და მომავალში განსახორციელებული ინვესტიციები მაქსიმალურად სრულფასოვნად იყოს ტარიფში ასახული. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ ისეთ სურათს, რომ ინფრასტრუქტურის განვითარება ამ თვალსაზრისით შეფერხდება და პრაქტიკულად შეუძლებელი იქნება. საბოლოო ჯამში გრძელვადიან პერსპექტივაში დაზარალდება ქალაქი და დაზარალდება თითოეული მოქალაქე. აფას კვლევას გამოეხმაურა ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისია. პრესპიკერმა განმარტა სემეკი კომპანიების მიერ დასაბუთებულ ხარჯებს გაითვალისწინებს. 12 დეკემბერს ჰქონდა საჯარო სხდომა, სადაც გამიხილეთ ელექტროენერგეტიკის სექტორში მოქმედი კომპანიების საინვესტიციო გეგმები. მოხდა ყველა იმ გეგმის შეთანხმება, რომელიც კომპანიების მიერ იყო დასაბუთებული და გონივრული, რომელიც ემსახურებოდა როგორც ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, ასევე ზოგადად მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებას და საიმედოობის ხარისხის გაუმჯობესებას. დღეს გაიმართება წყალმომარაგების სექტორში მოქმედი კომპანიების Georgian Water and Power-ის, მცხეთის წყალის, რუსთავის წყალის საინვესტიციო გეგმების შესახებ მსჯელობა. მოხდება
ასე ვთქვათ, მოსმენა კომპანიების მიერ წამოდგენილი პროექტებისა, ასევე კომისიის შესაბამისი დეპარტამენტის მიერ მომზადებული პროექტისა, მხოლოდ ამის შემდგომ იქნება კომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. სემეკ ელექტროენერგიისა და წყალმომარაგების ახალ სამომხმარებლო ტარიფებს წლის ბოლომდე დაამტკიცებს. ამ თემაზე მასპინძლობთ ანდრია გვიდიანს, ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის ანალიტიკოს. მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან ერთად. ტარიფებზე დავა ზოგადად ძალიან არ პოპულარულია, ხოლმე მით უმეტეს როცა საუბარია იმაზე, რომ შესაძლოა რაღაც კომპონენტებში არასაკმარისი იყოს, მათ შორის მომწოდებლებისათვის, იმიტომ რომ მოსახლეობას, რა თქმა უნდა, პირდაპირ შემდეგ ეს ეხება საკუთარ ჯიბეზე და მათი მხრიდან რთულია იმის გაგება, რატომ უნდა გაიზარდოს ტარიფი და რა საჭიროებები დგება იმ შემთხვევაში თუ არასაკმარისი თანხები. კიდევ ერთი დეტალი, არ ვიცი, მოახერხეთ თუ არა ნახვა გასულ პარასკევს ბიზნეს მედია ლანჩი, რომელსაც არჩილ გაჩიჩილაძეც ესწრებოდა. ჩემთვის პირადად აღმოჩენა იყო, ალბათ ეს ჩემი შეცდომაა, როგორც ამ გადაცემის ავტორის და წამყვანის, რომ არ ვიცოდი ეს დისბალანსი საქართველოს დედაქალაქს და სხვა ქალაქებს შორის არსებულ სატარიფო განაკვეთებზე. წყალმომარაგებას გულისხმობდა, არ დაგიმალავ ანდრია, სრულიად გაუგნებული ვარ, იმიტომ რომ ამის ჯერჯერობით ვერანაირ დასაბუთებას ვერ ვხედავ და თქვენ აქ იმისთვის ხართ, რომ ეს ჩემი ინტერესი და არა მარტო ჩემი, ჩვენი მაყურებლებისაც დავაკმაყოფილოთ, ასე რომ დილამშვიდობის და გისმენთ. კი ბატონო, ну სანამ უშუალოდ ტარიფებზე გადავალ, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შევარჩიეთ ეს დრო, იმიტომ რომ ეხლა არც ასე ვთქვათ პოლიტიკურად აქტიური სიტუაცია არ არის, არც არჩევნები არ არის, წინასაარჩევნო პერიოდი არ არის და შესაბამისად ეხლა მიგვაჩნია, რომ არის დრო, როდესაც უნდა დაიწყოს ტარიფებზე საუბარი, ყოველგვარი პოპულიზმის, ყოველგვარი დაუსაბუთებელი და ასე უაზრო განცხადებების გარეშე და რეალურად ტექნიკურად უნდა იქნას განხილული ყველა ის მიმართულება, რომელსაც ტარიფი მოიცავს. თქვენ იცით, რომ ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე პოლიტიკოსების მხრიდან ამ თემით სპეკულირება და ძალიან ცუდად მოსახლეობამდე მიდის მესიჯები, რომ რაღაცა კლანები არის ენერგეტიკაში, ვიღაცის ჯიბეში მიდის თანხები და ასე შემდეგ. რაც აბსოლუტურად არასწორია, ეს პირიქით არის რეალურად სიტუაცია. როგორც თქვენ აღნიშნეთ, მართლა არაპოპულარული არის ამის თქმა, მაგრამ ხშირად როგორც ელექტროენერგეტიკაში, ისე ბუნებრივი აირში და ისე წყალმომარაგების სექტორშიც არის, ასე ვთქვათ, ინვესტიციების მოზიდვის საშუალებები, არის ახალი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების საშუალებები, თუმცა ის პოლიტიკა, რომ მოსახლეობას ჰქონდეს დაბალი ტარიფი და ასე ვთქვათ, სოციალური ტარიფები ჰქონდეს ქვეყანაში, სწორედ ეს გარემოება აფერხებს ახალი ინვესტიციების და შესაბამისად დარგების განვითარებას. სწორედ ახსნა ამ ჯაჭვის საჭირო, რომ მათ უკეთესი მომსახურებისათვის და მათ შორის ეს როგორ არის, იცით, ზოგადად ყველათან ხდება ალბათ იმაზე, რომ ბუნებაში იაფი და ხარისხიანი ასეთი რამე არ არსებობს. მათ შორის ხო, უფასო მით უმეტეს. მათ შორის არის ენერგოსექტორში მოქმედი კომპანიების მომსახურებაც, ხო? შესაბამისად, ჩვენ თუ არ მივედით იქამდე, რომ შევიგნოთ უბრალოდ და გავანალიზოთ, რომ თუ გვინდა გქონდეს კარგი მომსახურება, ჩვენ უნდა გადავიხადოთ ამაში ფული. ჩვენ კვლევაში გქონდა მითითებული ერთ-ერთი რეკომენდაციად, რომ იმ შემთხვევაში თუ სახელმწიფოს პოლიტიკა და ამ შემთხვევაში მარეგულირებელი კომისიის პოლიტიკა არის, რომ მაქსიმალურად შეინარჩუნოს დაბალნიშნულზე ტარიფები, მოხდეს ტარიფის ზრდა, თუმცა მიზნობრივი ჯგუფებისთვის განხორციელდეს მხოლოდ სუბსიდირება. ანუ პოლიტიკის განხორციელება თუ უნდა ხელისუფლებას, ამის შესაძლებლობა აქვს და მას ყველაზე ვისაც მეტად ჭირდება დაბალი ტარიფები, მისთვის მოხდეს სუბსიდირება ბიუჯეტიდან და პოლიტიკა განხორციელდება. თუმცა ეს მეორე მხრივ ხელს შეუწყობს კომპანიების განვითარებას და კომპანიების განვითარების ხარჯზე რასაკვირველი არ უნდა ხდებოდეს. არის სოციალური პოლიტიკის დღეს სუბსიდირება ხომ არ ხდება. ეს ეს არის რეკომენდაცია, რომ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გვინდა ორი ბიზნეს მიღწევა, ერთი მხრივ სოციალური ტარიფების შენარჩუნება და მოსახლეობაში დაბალი ტარიფები და მეორე მხრივ დარგების განვითარება, ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს ტარიფის გაზრდა კომპანიებისთვის, რაც შესაძლებლობას მისცემს კომპანიებს განვითარდნენ დინამიურად, ხოლო მეორე მხრივ მოხდეს სუბსიდირება იმ მიზნობრივი ჯგუფებისთვის, რომელსაც ყველაზე მეტად ჭირდება დღეს თქვენ კვლევაში რითი ასაბუთებთ, რომ არსებული ტარიფებით განვითარება პრაქტიკულად შეუძლებელია? კი ბატონო, ჩვენს მიერ ჩატარდა რამოდენიმე ღრმა ინტერვიუ კომპანიების წარმომადგენლებთან, ასევე მე ჩემი ყველაზე დიდი ინტერესის სფერო არის სწორედ ენერგეტიკა და მარეგულირებელი კომისიის საქმიანობა და პრაქტიკულად ყველა საჯარო განხილვას ვესწრები ხოლმე და ძირითადი
ასე ვთქვათ, პრეტენზიები კომისიის მისამართით კომპანიების მხრიდან ისმის იმასთან დაკავშირებით, რომ არ ხდება ყველა ხარჯის ტარიფში ასახვა და სწორედ ეს სოციალური ტარიფების შენარჩუნება არის მიზეზი იმისა, რატომაც არ ხდება ტარიფებში ხარჯების ასახვა, ასევე არის ინვესტიციების დაცვის რისკები, კერძოდ რა მაქვს ხედულობაში. არსებობს ვითარება ასეთი, რომ კომპანიებს შეუძლიათ მოიზიდონ ახალი ინვესტიციები, განახორციელონ ინფრასტრუქტურული პროექტები და განავითარონ დარგი, თუმცა კომისია ხშირ შემთხვევაში არ ითანხმებს ინვესტიციების ნაწილს იმდენად, რამდენადაც შეინარჩუნოს კომპონენტების განხილვა როცა ხდება ეს თქვენთვის არის დასაბუთება მარეგულირებისგან ვალიდური და არგუმენტირებული, რასაც კითხულობთ. იცით როგორ არის, როდესაც არის ინვესტიციებზე საუბარი, ინვესტიციებზე მე ვერასოდეს ვერ მივიღებ დასაბუთებულ არგუმენტებს, რატომ არ უნდა განხორციელდეს რამე ინვესტიცია. რაც შეეხება ხარჯებთან დაკავშირებით, აქ იყო საოპერაციო ხარჯების შეკვეცასთან დაკავშირებით, სახელმწიფო ფონდთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ანუ რაღაც ძალიან ვიწრო კომპონენტებში ჩავიდა კომისია. აქედან გამომდინარე, ამაზე არ გავაკეთებ აქცენტს, რაც შეეხება საოპერაციო დანახარჯებს და სხვა ტიპის ხარჯებს, მაგრამ ხა ინვესტიციებზე ვერავინ ვერასდროს ვერ დამისაბუთებს, რატომ არ უნდა განხორციელდეს ინვესტიცია არა მხოლოდ ენერგეტიკის სექტორში, არამედ სხვა ნებისმიერ მიმართულებით. ჩვენ ვიცით, რომ ინვესტიცია ეს არის აქსიომა, არის კარგი, ხო? აქედან გამომდინარე, ხა არ განახორციელო ინვესტიცია და ამის დასაბუთება ძალიან რთული არის და ჩემი აზრით ყველას გაუჭირდება. ანდრე, ჩემს კითხვაზე თუ შეიძლება თქვენი პასუხი რომ მოვისმინო იმ ანალიტიკიდან გამომდინარე, რაც არის, რატომ არის რამდენჯერმე სხვაობა დედაქალაქის ტარიფს და სხვა ქალაქების ტარიფს შორის. ამ შემთხვევაში მაინტერესებს რა დააშავა თბილისმა. ეს წყალმომარაგებას გულისხმობ, დიახ, კვლავ და იგივე რა დააშავა ფოთმა ან თუნდაც სხვა ქალაქებმა. კი ბატონო, აქ ცოტა ისეთი უცნაური სიტუაცია ყავს. აი ორი მაგალითი მინდა გავყვანო იმ მაყურებლისთვის ყველაზე ესეთი თვალსაჩინო მაგალითები რო იყოს. მაგალითად, ბათუმის შემთხვევაში საყოფაცხოვრებო სექტორში გამრიცხველიანებული არის მოხმარებლების 100% და ტარიფი აქვს ადეკვატური 51 თეთრი მოქმედებს ბათუმში. თბილისში მომხმარებლების საყოფაცხოვრებო მომხმარებლების გამრიცხველიანების დონე არის დაახლოებით 27%. ეს გამყრებული არის, იმიტომ რომ თბილისში მოქმედებს 27 თეთრიანი ტარიფი. ეს ლოგიკური არის, რასაკვირველია, კომპანიას არ აქვს სტიმული, რომ გაამრიცხველიანოს საყოფაცხოვრებო მომხმარებლები, იმიტომ რომ აქვს არაადეკვატური ტარიფი, დაბალი ტარიფი აქვს და შესაბამისად არც უღირს კომპანიას, რომ დაიწყოს ის სამუშაოები და ამაში კიდე დახარჯოს ფული, გაამრიცხველიანოს არარენტაბელური მომხმარებელი, ხო? აქედან გამომდინარე, ერთ-ერთი რეკომენდაცია სწორედ ესეც იყო ჩვენი, რომ მოხდეს ადეკვატური ტარიფების დაწესება ყველა კომპანიისთვის, რაც კომპანიებს მისცემს სტიმულს, რომ განახორციელოს საყოფაცხოვრებო სექტორში მომხმარებლების გამრიცხველიანება, სხვადასხვა წამახალისებელ მექანიზმებთან და წამახალისებელი მექანიზმები ბევრი არის გამრიცხველიანების თვალსაზრისით. რაც შეეხება კომერციულ სექტორში მთელ საქართველოში არის მაღალი ტარიფები და რასაკვირველია, მეორე მხრივ გამრიცხველიანების დონეც არის 100%. ანუ ლოგიკურად თუ შევხედავთ, ლოგიკურად ჩანს ეს, რომ თუ კომპანიას აქვს შესაბამისი ტარიფი თავის მომსახურებაზე, რასაკვირველია, გამრიცხველიანების დონეც არის მაღალი და აქ რაღაცა ისეთი აღმოჩენა პრაქტიკულად არაფერი არის, ეს არის უბრალო მარტივი და ძალიან ზედაპირული ლოგიკა, რომელსაც სხვათა შორის მოწინააღმდეგე არავინ ყავს და ვერავინ ასაბუთებს საწინააღმდეგო კონტრლოგიკას ასე. აი მაგალითად ენერგეტიკის სექტორში, როდესაც ტარიფების ზრდასთან დაკავშირებით თავად კომპანიები ამბობდნენ, რომ მოლოდინი სურვილი ყოველ შემთხვევაში საჭიროება მათ აქვს ტარიფის გაზრდის, სემკისგან იყო ასეთი პასუხი, რომ 2.50-ზე ბიუჯეტი გათვლილი, 2.50-ზე მათ უკვე გადახედეს ერთხელ ამ შემთხვევაში ტარიფს და სავარაუდოდ რაღაც განსაკუთრებული ცვლილება ამ ნაწილში არ იქნება. აი სხვა დანარჩენ ნაწილში ყოველ შემთხვევაში ინვესტიციის თქვათ კომპონენტში მათ არაფერი უთქვამთ, მაგრამ სხვა დანარჩენზე უბრალოდ ცვლილება პრაქტიკულად არ არის. ამ ინვესტიციის საჭიროებებიდან გამომდინარე, თავად კომპანიების დასაბუთება რამდენად არის თქვენთვის მისაღები, თუ თქვათ კონტრპასუხი არ არის ამხსნადი, აი ისე
ისინი რამდენად არგუმენტირებულად არიან წარმოდგენილები შესაბამის უწყებაში. კი ბატონო, მოიეთ ასე ვთქვათ, ჩვენ ქსელს სამივე სექტორში, ელექტროენერგიაში, ბუნებრივ-არიშის და წყალმომარაგებში ჭირდება განვითარება, ქსელის განვითარებაზე მოგხსოვება. ყველა ინვესტიცია, რომელიც წარმოდგენილი არის, ეხლა ინვესტიციებში ნამდვილად არ არის ესეთი პროექტები წარმოდგენილი, რომელიც რაღაცა დაუსაბუთებელი არის და ყველა მიმართული არის ქსელის განვითარებისკენ და მათ შორის ტექნიკური პარამეტრების გამოსწორებისკენ. ხო, იგივე ნორმატიული დანაკარგების შემცირებისკენ გადადგმული ინვესტიციები, ქსელის საიმედოობის ზრდის თვალსაზრისით ჩადებული ინვესტიციები და ასე შემდეგ. დაუსაბუთებელი ინვესტიცია კიდევ ერთხელ ვიმეორებ არ არსებობს. ინვესტიცია ყოველთვის არის მისაღები, ყოველთვის არის მისაღები. სარგებელი რამდენიც შეიძლება გაიზარდოს, ხარისხი რამდენიც შეიძლება გაიზარდოს. კი ბატონო, ჩვენ გვაქვს ესეთი სიტუაცია. ორი მიმართულებით და ჩვენს კვლევაში არის ამაზე საუბარი, რომ კომისიის მხრიდან არის სხვადასხვა წამახალისებელი მექანიზმები ჩადებული, როგორც ნორმატიული დანაკარგების შემცირების თვალსაზრისით, ისე მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების თვალსაზრისით. რა მაქვს მხედველობაში? იმ შემთხვევაში, თუ კომპანიები გააუმჯობესებენ თავიანთი ნორმატიული დანაკარგების შემცირების თვალსაზრისით ტენდენციას, ეს იქნება წამახალისებელი მათი ფინანსური მომგებიანობისთვის. მეორე მხრივ, თუ გააუმჯობესებენ მიწოდების საიმედოობას და ასე ვთქვათ, მომსახურების ხარისხს, ასევე ფინანსური დაინტერესება აქვთ კომპანიებს. აქედან გამომდინარე, კომპანიების ინვესტიციებში წარმოდგენილი ყველა პუნქტი მიმართული არის იქითკენ, რომ ერთი მხრივ გაიზარდოს მომსახურების ხარისხი და განვითარდეს მომსახურების ხარისხი, მეორე მხრივ შემცირდეს ქსელში ნორმატიული დანაკარგები თუ სხვა ტიპის დანაკარგები, რომლებიც კომპანიის საქმიანობაზე უარყოფითად აისახება. აქედან გამომდინარე, ყველა ინვესტიცია, რომელიც წარმოადგენს კომპანიებად, ჩემი აზრით არის აბსოლუტურად დასაბუთებული და მისაღები და ამასთან დაკავშირებით სხვათა შორის კომისიასაც არ გამოუთქვამს რაიმე წუხილი და რაღაცა პრეტენზია კომპანიების მისამართით და კომისიაც ასე ვთქვათ ამბობს, რომ აუცილებელი არის ამ ინვესტიციების განხორციელება. მოხმარებლების მხრიდან რო შევხედოთ ამ ყველაფერს, მათთვის როგორ შეიძლება, მათთვის რა შეიძლება იყოს არგუმენტი, როდესაც ეუბნები, რომ ნებისმიერ კომუნალურ გადასახადზე შესაძლოა უფრო დიდი რიცხვი მოვიდეს, როდესაც გადასახადის კი ბატონო, ეს არის თავიდან ბოლომდე ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში შეგნების საკითხი. ჩვენ თუ გვინდა რომ რეალობას თვალე არ გავუსწოროთ, კი ბატონო, უნდა ვთქვათ, რომ დაბალი უნდა იყოს ტარიფები და აი პარავენ ფულს და ვიღაცის ჯიბეებში მიდის, მაგრამ ეს არის არასწორი. თუ გვინდა მეორე მხრივ რეალობას თვალე გავუსწოროთ და შეგნებულად შევხედოთ მიმდინარე პროცესებს, აუცილებელი არის, რომ თუნდაც აი ინვესტიციების განხორციელებისთვის შესაბამისი ასახვა მოხდეს ტარიფში. ერთ მარტივ მაგალითს მოგიყვანთ, როგორ ხდება გერმანიაში დაუშვათ ელექტროენერგიის შეძენა. მომხმარებლები თუ არის მწვანე ენერგია, ასე ვთქვათ, უფრო მეტს იხდიან თვითონ. მეტს იხდიან ფულს, იმიტომ რომ დაიცვან შემდგომში ეკოლოგია და ასე შემდეგ. ანუ იქ შეგნების დონე არის ბევრად უფრო მაღალი, ვიდრე საქართველოში და ეს არის სამწუხარო რეალობა. იქ პოპულისტური ფრაზით შემიძლია ხა გაგატო. კი, მაგრამ თუ გვინდა პოპულიზმი, მაშინ კი ბატონო, უნდა ვთქვათ, ანუ ზემიკის ხდომებზეც ხშირ საფრთხეში მოგვისმენია პოპულისტური განცხადებების წელი კასკადი კი ბატონო და მე ყოველ შემთხვევაში თავიდანვე აღნიშნე, რომ ეს დრო შევარჩიეთ, იმიტომ რომ პოპულიზმი ყოფილი ყველაზე ნაკლები. რომ შესაბამისი შეფასებები გავაკეთოთ მარეგულირებელმა მიმდინარე თვეში უნდა განიხილოს ყველა კომპონენტი და კი ბატონო, მათ შორის დანაკარგები თუ სხვა საოპერაციო თუ სხვა ტიპის ხარჯები და შემდგომ უკვე დაადგენს ტარიფს და ეს იქნება უახლოეს მომავალში სავარაუდოდ ახალწლამდე. პარალელურად რახან შედარებით ძირითადი ნაწილი დღეს კვლევის გავიარეთ, როგორც კი მარეგულირებლის ეს სხდომა შედგება. აქვე დავთქვათ, რომ შევხვდებით ერთმანეთს კვლავ სტუდიაში. გავიგე, რომ დილით ადრე გაღვიძება არ გიჭირთ. ანდრია გვიდიანს მადლობა, ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის ანალიტიკოს. ჩვენ გავდივართ ახლა რეკლამაზე და სულ მალე ბიზნეს სიახლეებით გიბრუნდებით. მადლობა. თბილისის მერი ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა რა გეგმები აქვს კახაკალაძეს და რა საინვესტიციო პროექტებზე ისაუბრა მან ბიზნეს ასოციაციასთან შეხვედრაზე. ფინანსთა მინისტრმა საქართველოს პარლამენტში მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტი წარადგინა. ტრიბუნიდან მამუკა ბახტაძემ რამდენიმე ცვლილებაც დაანონსა. Endwood film კარნავალზე საქართველოს წლის საუკეთესო გადასაღებ ქვეყნად აღიარეს.
კახაკალაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებს შეხვდა თბილისის მერმა კერძო სექტორს ის საინვესტიციო პროექტები გააცნო, რაც დედაქალაქის მთავრობას აქვს დაგეგმილი. გარდა ამისა, კალაძესთან შეხვედრაზე მერიასა და ბიზნესს შორის ბიუროკრატიულ ბარიერებზე გამახვილდა ყურადღება. თბილისის მერის განცხადებით, მისთვის ეს პრობლემები ცნობილია და სტრუქტურული ოპტიმიზაციაც მის მოგვარებას ემსახურება. მსგავს ფორმატში შეხვედრების განახლება კი მომავალი წლის პირველ კვარტალში იგეგმება. ძალიან სერიოზულ პრობლემას ხედავ ჩვენ ამ მიმართულებით და შემთხვევით არ არის ის, რომ ჩვენ გამოვაცხადეთ სტრუქტურული რეფორმა, გამოვაცხადეთ რეორგანიზაცია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ამ ყველაფერს აქვს თავისი წესი, არსებობს კანონი. შესაბამისად ჩვენ მოქმედებთ კანონის ფარგლებში და 3 თვის თავზე სტრუქტურა იქნება მერის განსხვავებული. რეფორმა, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ, მიმართულია იმისკენ, რომ უფრო მარტივი გახდეს მერიასთან ურთიერთობა, მერის სტრუქტურები იყოს უფრო მოქნილი, ორიენტირებული იყოს ადამიანებზე, ქალაქის განვითარებაზე და ადამიანების კეთილდღეობაზე. რაც უფრო ნაკლები ბიუროკრატია იქნება ჩვენ ქვეყანაში, დახეთქენ მივიდივართ, ხო, ეს პირველ რიგში ძალიან კარგი იქნება მერიისთვის, სახელმწიფო სხვა სტრუქტურებისათვის, საზოგადოებისთვის, ბიზნესისთვის და ასე შემდეგ. ამაზე ყველა მე ვფიქრობ ერთ ენაზე ვსაუბრობ, უბრალოდ ეხლა ყველაფერი ალბათ ორ წუთში ვერ გაკეთება, მაგრამ თავი გინდოდეს ამის გაკეთება და ჩვენ ხედავთ, რომ კიდევ უფრო მეტად შემცირდება ბიუროკრატიული პროცედურები, რაც აქვს მერიას, იქ შემოვა ერთი სარკმლის პრინციპი და პრობლემები ალბათ თქვენ მერის განაცხადეთ მოსმენილი ძალიან ბევრი არის, დაკავშირებული არის დაწყებული ბიუროკრატიულ ხარვეზებთან, რომელიც წლების განმავლობაში არსებობდა მერიაში, გადაწყვეტილების სწრაფ მიღებასთან, დაკავშირებულია ბევრ სექტორულ ან სხვადასხვა თემასთან, რომელიც ახლა მე არ დავიწყებ ჩამოთვლას, თავარი რა არის, რომ მერს ესმის ეს საკითხები მოგვისმინა დღეს და მან მზადყოფნა გამოხატა, რომ ჩვენ ერთობლივად მასთან ერთად ვიმუშაოთ. თქვენც ამას ყველაფერს უახლოეს პერიოდში გაიგებთ. დღეს საუბარი ამაზე ნაადრევია კონკრეტულ თემებზე, ძალიან ბევრი თემაა ასეთი, ჩვენ საათნახევარი საუბრობდით მერთან ამ საკითხებთან დაკავშირებით. 2018 წელს კერძო სექტორის ხელშეწყობის მიმართულებით ფინანსთა სამინისტროში რეფორმები განხორციელდება, ამბობს მამუკა ბახტაძე 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის წარდგენისას. მან თქვა, რომ არც ერთი რეფორმა არ მოხდება ბიზნესთან კონსულტაციის გარეშე. ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელსაც ელოდება ბიზნესი, არის DGG ზედმეტობის დაბრუნების ავტომატური სისტემის დანერგვა, აღნიშნავს ის და ამბობს, რომ დაინერგება ძალიან გამარტივებული ავტომატური სისტემა, ისე რომ მეწარმეს არც მოუწევს ბიუროკრატიასთან ურთიერთობა, ისე დაებრუნებს იმ თანხას, რომელიც მას ობიექტურად ეკუთვნის. ამის გარდა იგეგმება დაინერგოს ავტომატური ელექტრონული დეკლარაციების სისტემა და გაუმჯობესდეს ელექტრონული სერვისების ხარისხი, რაც მნიშვნელოვნად შეამცირებს ბიზნესისთვის საგადასახადო ორგანოებთან მუშაობის დროს. მისივე თქმით, საბაჟო სერვისების თვალსაზრისით არსებობს მნიშვნელოვანი პოტენციალი წინსვლისთვის და შესაბამისად იგეგმება საბაჟო სერვისების სრული დიჯიტალიზაციაც და ამ მიმართულებით გადაიდგმება კონკრეტული ნაბიჯები. 2018 წელს სახელმწიფო ინვესტიციების მართვის სისტემის დანერგვაც დაიწყება, ესეც მამუკა ბახტაძის განცხადება საკანონმდებლო ორგანოში გამოსვლისას. მან სახელმწიფო ინვესტიციების მართვის სისტემის დანერგვის მნიშვნელობაზეც გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ საშუალოვადიან პერიოდში ჩამოყალიბდება საინვესტიციო პროექტის მართვის სრული ციკლი. პრაქტიკაში განხორციელდება სახელმწიფო ინვესტიციების მართვის სისტემის დანერგვა და საშუალოვადიან პერიოდში ჩამოყალიბდება საინვესტიციო პროექტების მართვის სრული ციკლი, საინვესტიციო პროექტის დაწყებამდე განხორციელდება სათანადო ანალიზი და კვლევა. მხოლოდ ამის შემდგომ იქნება მიღებული გადაწყვეტილება კონკრეტული პროექტის დაფინანსებაზე, რაც რა თქმა უნდა გაზრდის კაპიტალური დანახარჯის ეფექტურობას, ამბობს მინისტრი. მისივე განცხადებით 2016-17 წლებში ფისკალური რისკების ანალიზის სრულყოფის მიზნით მნიშვნელოვანი ღონისძიებებია ჩატარებული, გაიზარდა დოკუმენტის დაფარვის მასშტაბი, თუმცა დოკუმენტი კიდევ საჭიროებს შემდგომ სრულყოფას. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ფისკალური რისკების შეფასება სწორედ ასახავდეს შესაძლო გამოწვევებს, რაც შესაძლებლობას მოგცემს დაიგეგმოს სათანადო რეაგირების მექანიზმი, აღნიშნავს ფინანსთა მინისტრი. ალტა და მეტრომარტი ერთიანდება. საქართველოს კონკურენციის სააგენტო ალტასა და მეტრომარტის კონცენტრაციას დათანხმდა. კონკურენციის სააგენტომ გამოითხოვა და მიიღო ინფორმაცია როგორც სხვადასხვა სახელმწიფო უწყებიდან, ასევე შესაბამის ბაზარზე მოქმედი ეკონომიკური აგენტებისგან. ამ დოკუმენტაციისა და საერთაშორისო პრაქტიკის შესწავლის საფუძველზე კი სააგენტომ დაადგინა, რომ ბაზარზე მოქმედი ეკონომიკური აგენტების საბაზრო წილები და კონცენტრაციის დონე, რომელიც გამოითვალა საცალო და საბითუმო სფეროს კომპანიათა წლიური ერთობლივ შემოსავლების მიხედვით,
2017 წლის 18 ოქტომბერს კონკურენციის სააგენტომ წარადგინა სწორედ ამ ორი კომპანიის ალტასა და მეტრომარkt შორის დაგეგმილი კონცენტრაციის შესახებ შეტყობინება. ქვეყნის მასშტაბით 40-ზე მეტი ახალი სასწრაფო დახმარების სამედიცინო ცენტრის მშენებლობა მიმდინარეობს. ერთ-ერთი თანამედროვე ტიპის ახალი ცენტრი ლაინჩხუთის მოსახლეობას უახლოეს პერიოდში უნდა მოემსახუროს. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი და გურის რეგიონში ყოფნისას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ეწვივნენ ამ მშენებლობას. წლების განმავლობაში, როგორც მათ აღნიშნეს, ლაინჩხუთის სასწრაფო დახმარების სამედიცინო პერსონალს ავარიულ შენობაში უწევდა ყოფნა და შესაბამისად ისინი ახალ შენობაში გადაინაცვლებენ. საგანგებო სიტუაციების და გადაუდებელი დახმარების ცენტრის რაიონული ფილიალი კი ახალ შენობაში განთავსდება. პროექტი რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ფინანსდება და მისი ღირებულება 150,000 ლარამდეა. ინდვუდ ფილმ კარნავალზე საქართველოს წლის საუკეთესო გადასაღებ ქვეყნად აღიარეს. კინემატოგრაფიის ცენტრის ცნობით ინდვუდ ფილმ ფესტივალი ინდოეთში წელს ყველა უკვე მესამედ გაიმართა, რომელიც კინოინდუსტრიის წარმომადგენლებთან დასაკავშირებლად ერთ-ერთ პლატფორმას წარმოადგენს. ღონისძიებაზე კინოტურიზმის კატეგორიაში საქართველოს წლის საუკეთესო გადასაღებ მოედნად არის აღიარებული. პროგრამა გადაიღეს საქართველოში ეროვნული კინოცენტრის და სააგენტო აწარმოეს საქართველოში მხარდაჭერით 2 წელია, რაც მიმდინარეობს და ამ ეტაპისათვის 9 კინოპროექტია განხორციელებული. ქვეყანაში კი ინვესტიციის სახით მათივე ანგარიშით 15 მილიონამდე ლარია შემოსული. ფილმიდან ვინაცვლებთ შესაბამისად აგროსექტორში, ზღვის დონიდან 1800 მეტრზე მდებარე სოფელ ზესხოში კარტოფილის მეურნეობა ევროკავშირის პროექტ ემპარტის ფარგლებში დაიწყო. აღებული გრანტით კოოპერატივმა შეიძინა მეურნეობისათვის საჭირო აღჭურვილობა, რამაც შრომა ადგილობრივებს კიდევ უფრო გაუმარტივა. ქვემო სვანეთის ულამაზესი სოფლის და კოოპერატივის შექმნის პატარა ისტორია ვნახოთ ანუკა ჯოხაძის მორიგ რეპორტაჟში. ვიმყოფებით სვანეთში და მიმემართებით სოფელ ზესხოსკენ, რომელიც აქედან დაახლოებით 2 კილომეტრშია. საიდანაც უკვე თქვენ ხედავთ, რომ იშლება სვანეთის ულამაზესი მთების ხედი და ალბათ ბევრისთვის წარმოუდგენელიც არის, რომ ამ მთების ქვეშ ერთ-ერთი პატარა სოფელია. ლენტეხის მუნიციპალიტეტიდან სულ რაღაც 62 კილომეტრში მოსახლეობისგან დაცლილი სოფელი ზესხოა. სადამდეც მიმავალი გზა არც თუ ისე მარტივად გამოიყურება. ზესხოსკენ ასასვლელ გზაზე რთულია ყურადღება არ მიიქციოს ქვემო სვანეთის მთების პეიზაჟმა, რომელიც იქ მნახველის წინ იშლება. დამღლელი გზის შემდეგ ადგილზევე აცნობიერებ, რომ ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც აქ მყოფი ადამიანები კარმიდამოს არ ტოვებენ, ის სილამაზეა, რომლის დატოვებაც ნამდვილად რთულია. ჩამოვედით სოფელ ზესხოში, რომელიც ზღვის დონიდან დაახლოებით 1800 მეტრზეა. ამ ტერიტორიაზე არ არსებობს არანაირი საკომუნიკაციო ქსელი და მხოლოდ 2 მკვიდრი ოჯახია, რომელიც ზამთარსაც აქ ატარებს. სწორედ მათ შექმნეს კოოპერატივი და გადაწყვიტეს მოეყვანათ ეკოლოგიურად სუფთა კარტოფილი. ეს კოოპერატივ ზესხოს წევრები არიან, რომლებიც უკვე ემზადებიან ზამთრის სეზონისთვის. როგორც თვითონ ამბობენ, სულ რამდენიმე დღეში უკვე აიღებენ კარტოფილის მოსავალს, რომელიც ამ ტერიტორიაზე პირველად 1 წლის წინ ევროკავშირის პროექტ ემპარტის ფარგლებში დათესეს. ამ ტერიტორიაზე არის დათესილი წითელი დეზირეს მეზახით, დეზირე, რომელიც ამ პირობებს არის შეგუებული და სხვათაშორის მოსავალიც ისეთი არის რა, ნორმალური. კარგად რო დამუშავდება ყველაფერი როგორც საჭირო არის, ღებულობ რა მოსავალს. მაგრამ ეს თესლი მუშაობს სადღაც 3-4 წელი რა. და მე როგორ უნდა შეცვალო და ახალი ენერგია უნდა ჩაანაცვლო რა. პროექტის საშუალებით კოოპერატივი 25,000 ევროს რაოდენობის თანხით დაფინანსდა, რითაც შეიძინეს სხვადასხვა დანადგარები, რომელმაც სამუშაო პროცესი კიდევ უფრო გაამარტივა და ტრადიციული გუთანი, ხარი, კავი თანამედროვე მძიმე ტექნიკამ შეცვალა. დაფინანსებამდე ჩვეულებრივად როგორც წინაპრები ამუშავებდნენ, ამუშავებდით ხარით, კავით, ქუთნით
ვიწევდით, მაგრამ როცა დადგა საკითხი უკვე რომ დაიდო ვებგვერდზე ემპარდის ქეასიგი პროექტი, ვეცადეთ რომ იდეა გაგვახორციელებია. გამომდინარე აქედან დაგვაფინანსეს. რა თქმა უნდა, თანადაფინანსებითაც ჩვენი თანხა შევიდა 24,000 თუ 25,000 ევროს პარკლებში. რითაც შევიძინეთ ჯერ ტრაქტორი, ეს გერმანიიდან იქნა ჩამოყვანილი, მე სხვა დანადგარები, მისაბმელები, ეს გუთანი, კულტივატორი, დამთესი, ამღები. ბატონი ზურაბის თქმით, კოოპერატივი ამ დროისთვის 9 წევრისგან შედგება, მათ შორის 2 ქალია. როგორც ადგილზე ვიგებთ, კოოპერატივის შექმნა დაეხმარა მის წევრებს რესურსების და საქმიანობების სწორად გადანაწილებაში. ზესხოში კარტოფილის მეურნეობის განვითარების სამომავლო გეგმები დიდია. კოოპერატივის წევრები გვეუბნებიან, რომ ისინი სამომავლოდ მეურნეობის ფართობის გაორმაგებას და შესაბამისად წარმოების გაზრდასაც გეგმავენ. Კეჭახეთის კიდევ ერთი სიუჟეტი უნდა ვნახოთ და მე უკვე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ სრულიად განსხვავებულ თემაზე. ყველა განვითარებულ ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორია საკრედიტო ისტორია ადამიანისათვის. სწორედ ამ კუთხით ქართულ ბაზარზე 2005 წლიდან კომპანია კრედიტ ინფო თავის მომსახურების პაკეტს ჩემ კრედიტ ინფოს მომხმარებელს თავაზობს. აი რა უპირატესობები აქვს მომხმარებლისათვის კრედიტ ინფოს, ამას რეპორტაჟიდან გავიგებთ. საკრედიტო ბაზარზე სხვადასხვა ოპერაციების განხორციელების დაწყებამდე ბევრისთვის ნაცნობი და მნიშვნელოვანია საკრედიტო ისტორიის წინასწარ შემოწმება. საკრედიტო ისტორიაზე კი ხელი სესხის გამცემ თითქმის ყველა დაწესებულებას მიუწვდება. ამ მონაცემების ერთ სივრცეში მოძიების საშუალებას კომპანია კრედიტ ინფო მომხმარებლისთვის უკვე წლებია უზრუნველყოფს. ჩვენი სერვისით სარგებლობს პრაქტიკულად ფინანსური ორგანიზაციების აბსოლუტური უმრავლესობა, ყველა ბანკი, მიკროსაფინანსო ინსტიტუტი, ინტერნეტ გამსესხებელი, სალიზინგო კომპანიები და სხვადასხვა ტიპის ორგანიზაციები. ჩვენი ორგანიზაციის მეშვეობით ესა თუ ის ორგანიზაციები ახდენენ საკუთარი კლიენტების საკრედიტო ისტორიის ერთმანეთში გაცვლას. შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრაქტიკულად არც ერთი სესხი ქვეყანაში არ გაიცემა ჩვენ მონაცემთა ბაზაში ინფორმაციის მოძიების გარეშე. ეს ნიკოლოზია, რომელიც ჩემი კრედიტ ინფოს ერთგული მომხმარებელია და ამ მომსახურებით უკვე წლებია სარგებლობს. ამასთან როგორც ნიკოლოზია ამბობს, მისთვის მოსახერხებელი და მარტივი სისტემის გამოყენება ძალიან კომფორტულია. დიდი ხანია რაც კრედიტ ინფოს მომხმარებელი ვარ, რა თქმა უნდა ხშირად ვიყენებ და ეს კრედიტ ინფოს სერვისი ძალიან მნიშვნელოვანი არის და აუცილებელი, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად და მარტივად ვიგებ ჩემი საკრედიტო მონაცემებს, ანუ გადახდის ისტორია და ასე შემდეგ. თავარი რაც ჩემი კრედიტ ინფოს მომხმარებლებს აინტერესებს, ის არის თუ რა ფაქტორები ახდენს პირდაპირ გავლენას მსესხებლის საკრედიტო ქულაზე. ამავე კითხვით საქმიანი დილის გადამღებმა ჯგუფმა საზოგადოება და ბანკების დამფუძნებელს გიორგი კეპულაძეს მიმართა. მისი თქმით, მომხმარებელი ხშირად ცდება საკრედიტო ქულაზე მოქმედ ფაქტორებთან დაკავშირებით. ასევე ხშირად ისინი არ აქცევენ ყურადღებას ისტორიასაც, რომელმაც შესაძლოა სავალალო შედეგებამდე მიგვიყვანოს. როგორც წესი, ეს ძირითადად დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, ჩვენს გადახდებზე. რამდენად თქვათ სწრაფად ვფარავ, რამდენად დროულად ვფარავ ცესხს, ხომ არა გვაქვს უარდა გადაცილებები, რა ტიპის სესხით ვსარგებლობთ, არის ხოლმე რომ თქვათ ონლაინ სესხს, როდესაც ყოველთვიურად იღებს ადამიანი სიტყვაზე, თუნდაც რომ ფარავდეს ამ სესხს, მისი საკრედიტო რეიტინგი შეიძლება გაუარესდეს იმის გამო, რომ ელემენტარულად სტატისტიკურად გამოდის, რომ ამ ადამიანს ყოველთვიურად თავისი ბიუჯეტის განკარგვა კარგად არ შეუძლია. კრედიტ ინფო ქართულ ბაზარს თავის მომსახურებას 2005 წლიდან სთავაზობს. ჩემი კრედიტ ინფო მომხმარებლებს სამი სახის, საბაზისო, სტანდარტულ და პრემიუმ პაკეტსაც სთავაზობს, რომელზეც ფასები განსხვავებულია. ამასთან ადგილზე მოსვლის შემთხვევაში მომხმარებლებს თავისი საკრედიტო ისტორიის ნახვა უფასოდ შეუძლიათ. თემაზე გავაგრძელებთ საუბარს ჩვენ სტუმართან, ლაშა ბაღათურიასთან, კრედიტ ინფოს ბიზნეს განვითარების მენეჯერთან. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გიორგი კეპულაძის ჰქონდა ერთი კრიტერიუმი დასახელებული, რატომ შეიძლება გაგვიუარესდეს, ან ცუდი საკრედიტო ისტორია ჰქონდეს. ზოგადად რის მიხედვით ადგენთ ამ საკრედიტო ისტორიას? გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს.
კრედიტინფო როგორც ისეთ არის საკრედიტო ბიურო საქართველოში, რომელშიც ინფორმაციას ცვლის საქართველოში მოქმედი ყველა საკრედიტო ორგანიზაცია, ეს არის ყველა ჩამოთვლი, ეს არის ყველა ბანკი, მიკროფინანსო ორგანიზაციის უმეტესობა, არის 150-ზე მეტია, ლაშა? 250 არის, დიახ, სხვადასხვა სეგმენტი მოვიცავით და ამაზე საკმაოდ დეტალურად მოვყვები. მისაღების უმეტესობა ეს ინფორმაცია არ იცვლება ძირითადად იპოთეკური შესახების შესახებ, ანუ ეგრეთ წოდებული მევახშეების მიერ გაცემული შესახები, რომელსაც არ ჭირდება არანაირი კლიენტის გადამოწმება, აქ ინტერესი არ არის, რომ თქვა საპროცესო სარგებელი მიიღოს, უმეტეს შემთხვევაში ქონების და უფლების ინტერესი თან შეიძლება ქონდეს. მეორე და კიდევ ინტერნეტ გამსასხებლების ალბათ ყველა 90% ესენი ჩვენთან თანამშრომლობენ, ისინი ცვლიან ინფორმაცია ჩვენთან, სწორედ ეს იმ მონაცემები იყრის ჩვენს ბაზაში თავს და შემდგომ ჩვენთან მუშავდება, გადაიქნება საკრედიტო რეპორტად, sakredito ქულად და ასე მიეწოდებათ მათ. ქულის შედგენა ის მხოლოდ ხდება, ეს არის გაგვიანება, ანუ დროში ადეკვატური რეაგირება, რამდენჯერ ჭირდება სესხლის მოცულობა და ასე შემდეგ. კი, რამდენიმე კრიტერიუმია. ჩვენ მონაცემთა ბაზაში თითო მონაცემთა სუბიექტზე დაახლოებით 200-მდე მონაცემი არის, ეგრეც არის სახელი, გვარი, თქვა რომელი სესხი აქვს, ასე შემდეგ, ანუ ეს დაახლოებით 200-მდე არის. აქედან ყველა არიღებს მონაწილეობას ქულის დათვლაში. სტატისტიკურად მუშავდება ეს საკრედიტო ისტორია და მხოლოდ ის კრიტერიუმები გამოიყენება, რომელიც გავლენას ახდენს პროგნოზირების საშუალება აქვს მომავალში ის მომავალ 12 თვის განმავლობაში გადააცილებს თუ არა ეს მონაცემის სუბიექტი სესხს. სწორედ დაახლოებით 30 წლადისგან შედგება ეს ქულა. აქ განსაკუთრებით ყველა ცვლად თავისი წონა აქ არ არის, რომ თქვა 100%-ით რომელიღაც ცვლადი მოქმედებს, არავითარ შემთხვევაში. ზოგიერთი უყურებს ამ მიმდინარე მდგომარეობას, ზოგიერთი ცვლადი თქვა ისტორიულ მონაცემს, მაგალითად გადახდები, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობის გრაფიკით გათვალისწინებული და სწორედ აი უყურებს ზოგიერთი ცვლადი უყურებს თქვა 36 თვეს, ზოგიერთი 12 თვეს, ზოგიერთი 6 თვეს გადაცილება, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც გავლენას ახდენს ქულაზე და ისტორიაზე და მნიშვნელოვნად ამცირებს როგორ ხდება ცუდი საკრედიტო ისტორიის გამოსწორება და რამდენად არსებობს შავი სიები და რამდენ ხანში ერთხელ შეიძლება რომ აი ეს სიტუაცია გამოსწორდეს მოხმარებას. ჩვენ როგორც აღნიშნული იყო, თავაზობთ სამ პაკეტს მოხმარებას, ეს არის პრემიუმი, სტანდარტული და საბაზისო. საბაზისო მხოლოდ რეპორტ შეიცავს, პრემიუმი და სტანდარტული მოიცავს საკრედიტო ქულასაც. საკრედიტო ქულასთან ერთად ვაწვდით იმ ფაქტორების ჩამონათვალს, რომელიც ძალიან ცუდად მოქმედებს პროფილზე და საკრედიტო ქულაზე. და სწორედ ამ ფაქტორების საპირისპირო მოქმედებებით შეგიძლია გაიმჯობეს. აი მაგალითად ერთ-ერთი ფაქტორი არის ბოლო 12 თვის განმავლობაში მნიშვნელოვანი ვადაგადაცილებები. ანუ ჩვენ თუ მომდევნო 12 თვის განმავლობაში აღარ გადავაცილებთ, ეს ჩვენ საკრედიტო ქულას მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს. რამდენიმე მნიშვნელოვანი კრიტერიუმია. პირველი გადახდები, მეორე სესხლის მოხმარების სიხშირე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია უზრუნველყოფა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია უზრუნველყოფილი სესხი უფრო კარგად მოქმედებს საკრედიტო პროფილზე, ვიდრე თქვა არაუზრუნველყოფილი სესხების ძალიან ხშირი მოხმარება. ბანკში წავალ და დავიწყებ იმაზე მუშაობას, რომ შევარჩიო ისეთი ბანკი, რომელიც უკეთეს შემოთავაზებას გააკეთებს, აუხსნე ჩემ პირობები და ასე შემდეგ. შემიძლია თავად გავზომო და არ დავხარჯო დრო, რამდენად მაქვს შანსი, რა მოცულობის სესხის მიღების შანსი მაქვს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, წარუმატებელი მიმართვები ასევე მოქმედებს ქულაზე. როდესაც მივდივართ ისინი ძიებას ახორციელებენ თუ ჩვენერე სესხი არ მოგწეს ეს სტატისტიკურად რატომ მოქმედებს მე თუ რამდენიმე ბანკთან მინდა მიმართვიანობა ჯამში განვახორციელო ისეთ რომ უკეთესი შეთავაზება მივიღო და რეალურად სტატისტიკური ანალიზის შედეგია ანუ ბევრი ძიება როდესაც მე შემდგომ სესხი არ გაიცემა გარკვეულ წილით თუ ერთის ანუ ეს სტატისტიკური დათვლის შედეგია ეს არ არის ისე რომ არ უნდა წარმოვიდგინოთ რომ თქვა 20 ან 30% ამცირებს ქულას არა რაღაც პატარა წილი აქვს თავის წილი ანუ მოდელი ყოველ წელს განესწრის გადახედვას მომავალი გადახედვა 30 ცვლადი ახსენეთ მე შემეცმენია რომ მაგალითად რეიტინგს აგდებს თუ კაზინოში არსებული ბანკომატით ვისარგებლებთ
მითია თუ რეალობა? ეს მითია. ბიუროში რა თქმა უნდა, ბიუროსთან დაკავშირებით ბევრი მითი არსებობს. ერთ-ერთი ეს არის. კიდევია. და ერთ ონლაინ კაზინოების მომხმარებელი თუ ვართ. ეს ონლაინ კაზინო არა. ჩვენ მხოლოდ ორი მითი დავანგრიე. კი, ორი მითი. კიდე არსებობს ერთი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მითია, რომელიც ალბათ ჯობია რომ ითქვას, ეს არის შავი სია. ძალიან ბევრი ადამიანი, ეხლა ჩვენ წელს გადავიდით აქტიურ მარკეტინგ კამპანიაზე, იმიტომ რომ წელს დავნერგეთ, აპრილში დავნერგეთ ახალი სისტემა, ჩემი კრედიტინფო აპრილში დაინერგა. და კიდე მომავალშიც ვაპირებთ რაღაც გარკვეული სიახლეების შეთავაზებას, ამაზე მოგვიანებით. და როდესაც დავიწყეთ პირდაპირ კომუნიკაციის გადავიდეთ და Facebook-ის გვერდის შევქმნით, ასე შემდეგ, ძალიან ბევრი წამოვიდა კითხვა, მე შავ სიაში ვარ და როგორ უნდა ამოვიღო და ნუ დავფიქრდით, საიდან მოდის ეს შავი სია და შავი სია ალბათ მოდის 2005 წლიდან, როდესაც საკრედიტო ბიურო პირველად დაარსდა საქართველოში და მაშინ დაიწყეს ბანკებმა მარტო ნეგატიური ინფორმაციის გასვლა. ნეგატიური განმარტოთ რა არის ნეგატიური და პოზიტიური, ხო? ნეგატიური არის, როდესაც ფიზიკურ პირს სესხი ვადაგადაცილებაშია 30 დღეზე მეტით, ხო, იურიდიულ პირს 60 დღეზე მეტით. ანუ ესეთი სესხი ითვლება ნეგატიურად. სწორედ ამ ინფორმაციის გასვლა დაიწყო ხოლმე და ანუ პირი საკრედიტო ბიუროში მოხდებოდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ნეგატიური ჩანაწერი ექნებოდა. ალბათ აქედან მოდის ეს მეტი, თუმცა 2007 წელს ეს შეიცვალა. ახალი კაი შეურჩიეს. კი, 2007 წელს ეს შეიცვალა და უკვე პოზიტიური ინფორმაცია ანუ არავადაგადაცილებული ვალდებულებებიც მოდის ჩვენთან, ან სრული პროფილი ნებისმიერ ორგანიზაციაში ქონია თუ არა სესხი ან გაქვთ მიმდინარე, ის შეგიძლიათ ჩვენთან გადაამოწმოთ. ერთჯერადაც შესაძლებელია ინფორმაციის მიღება. ერთჯერადაც შესაძლებელია, კი, შეგიძლიათ ადგილზე მოსვლით, უფასო არის წელიწადში ერთხელ, ეს პრაქტიკაა მთელ მსოფლიოს ყველა ქვეყანაში, ხოლო რაც შეეხება ონლაინ მომსახურებას, აქ სამი პაკეტი გვაქვს. ეს უკვე პაკეტები, რა თქმა უნდა. კი, კიდევ ერთხელ რომ საბაზისო პაკეტი, რომელიც შეიცავს საკრედიტო ისტორიას, რეპორტს, იქ მოცემული არის ყველა დახურული ან მიმდინარე სესხი და მათ შესახებ რა ინფორმაციას ხედავს ბანკი. ეს ღირს 5 ლარი და ხანგრძლივობა არის 30 დღე, ან მოხმარების 30 დღის განმავლობაში შეუძლია ნებისმიერი რაოდენობით შევიდეს გადმოწეროს რეპორტი. არის სტანდარტული პაკეტი, რომელიც 12 თვიანია. და ღირებულება არის 20 ლარი. აქ შეუძლია ნახოს საკრედიტო რეპორტთან ერთად საკრედიტო ქულა, საკრედიტო ქულაზე მოქმედი ფაქტორები. ისარგებლო საკრედიტო ქულის სიმულატორით, ანუ სიმულატორი გაძლევს საშუალებას მომავალ ქმედებებზე დაყრდნობით განსაზღვრო, როგორ შეიძლება შენი ქულა. მაგალითად, თუ გინდა სესხის აღება, ის გეტყვის, თქვათ ქულა მოგემატება 10 ქულით, ან დაგაკვდება თუ გადაგაცილება. კიდევ ერთი თემა, სანამ აი ამ თქვენი კამპანიის ფარგლებში ამ თქვენს რა დაანონსეთ ქულის გეგმაზე და გადაწყვეტილებებზე ისაუბრეთ. რა შავსიაზე ვილაპარაკეთ და ამ საკრედიტო ქულას ფიზიკურ და იურიდიული პირებისთვის რა ბენეფიტის მონტანი არის? ეს მინდა რომ უფრო მეტად განიმარტოს თუ შეიძლება. პირველ რიგში შავი სია, თეთრ სიაზე ვილაპარაკოთ ახლა ალბათ. თეთრ სიაზე, ანუ იმის გარდა რომ ადამიანები აღიქვევენ რომ ეს არის რაღაც შავი სია და უზღუდავთ მათ ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობას, ეს ასევე პირიქით ეხმარებათ მოხმარებას, კეთილსინდისიერ გადამხდელებს. დღეს განსაკუთრებით სესხებზე, როგორც არის, თქვათ, განვადება, სამოხმარო სესხი, ავტომატურად ხდება გადაწყვეტილების მიღება. თუ 2007 წელს მაგალითად საჭირო იყო სახლში ვიზიტი, ბიზნეს აგენტზე ვიზიტი, დღეს რამდენიმე წამში შეგიძლია სესხი აიღო. პირდაპირ შეგიძლიათ მიხვიდეთ და ბანკომატიდან სესხი გამოიტანა. ეს ავტომატიზაცია შესაძლებელი გახადა საკრედიტო ბიუროში არსებული მონაცემთა მრავალფეროვნებამ. სოფლიო ბანკის რეიტინგზე შეხედოთ თქვენ, ნახავთ რომ საქართველოს ერთ-ერთი პირველი არის 10-დან 10 ქულა აქვს საკრედიტო ბიუროში არსებული მონაცემთა მრავალფეროვნების შესახებ და მოსახლეობის დაფარვით. თქვენს მონაცემებში ხვდებიან თუ არა ის ადამიანები, ვისაც სესხი ამ დრომდე არ აუღიათ? არა, ეგეთი რა თქმა უნდა არა. აუცილებელია ერთი სესხი მაინც გქონდეთ. რაც შეეხება, ზოგადად სამუდამოდ არჩება ჩვენი სესხები ჩვენს ბაზაში. პოზიტიური სესხი დაფარვიდან 7 წელში იშლება საკრედიტო რეპორტიდან, ხოლო ნეგატიური სესხი, ნეგატიური ჩანაწერი დაფარვიდან 5 წელში. შესაბამისად, რომელიც გასაჩივრების ვადებს გულისხმობს, ანუ საჩივრის ვადებს გულისხმობს, თუ არ არის თქვა სესხი დაფარული? ეს უბრალოდ არა, ეს უბრალოდ საუკეთესო პრაქტიკა არის სოფლიოს ბევრ ქვეყანაში და სწორედ ამას დავეფუძნეთ, როდესაც ეს წესი შემოგვიყვება. კამპანიამ შედეგები კამპანიამ გამოიღო, კი, უბრალოდ ანუ ხალხმა არის ცნობადობა იყო ბრენდის ძალიან დაბალი, ეხლა ნელ-ნელა იზრდება, ხედავთ რომ პოზიტიური შედეგი უკავშირის მოდის. ჩვენ გვაქვს ვებგვერდი MyCreditInfo-ში, სადაც შეგიძლიათ არა მარტო მიიღოთ ინფორმაცია პაკეტების შესახებ, არამედ იქ საკმაოდ ბევრი სტატია გვაქვს ეგრეთ წოდებული საკრედიტო განათლებაზე, საკრედიტო რჩევებზე, შეუძლია მოხმარებელს შევიდეს და გაიცნოს საკრედიტო
იუროს მუშაობის მთელი პრინციპი. ონლაინად ისარგებლოს ყველა. რა თქმა უნდა, ონლაინად ისარგებლოს. ჩემ Great-Info-ს ერთი დადებითი რაც აქვს, ანუ ჩვენ საიტზე გვაქვს ზოგადი პრინციპები გამოქვეყნებული, რა რეკომენდაციები შეიძლება აიღოს, რომ გაიუნჯობესოს, მაგრამ ჩემ Great-Info-ს შეუძლია დაარეგისტროს ეგრეთ წოდებული მოთხოვნა, იქ მომხმარებელთა ხარჯაჭერის გვერდი გვაქვს, საიდანაც ის შეძლებს მიიღოს მასზე მორგებული რეკომენდაციები. აი კონკრეტულად მას როგორ შეუძლია თქვა ის სამი კატეგორიის გაუმჯობესება და გადაყვანა D3-ში და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ მაგაზე ვეცდებით მასზე მორგებული რეკომენდაციები გავცეთ. წეღა სამალ გიგმოზე წამოგცდათ რაღაც და რასაც. უახლოეს ერთი თვის განმავლობაში უკვე ვაპირებთ მობილური აპლიკაციის გაშვებას. ეს მორგებული იქნება როგორც Android ასევე iOS პლატფორმებზე. და მომავალ წლის განმავლობაში ვეცდებით მომხმარებელს შევთავაზოთ სასესხო შემოთავაზებები, ანუ ჩემ Great-Info-ში მათ მიიღონ უკვე გზა შეთავაზებები საკრედიტო. ჩვენ მუშაობთ, მინდა რომ მაგ ფაქტს ასევე მოვიცვათ, მაგრამ ნახოთ რა გამოგვივა. ელოდებით გაისათას და რა ვიცი, როგორც კი მობილური აპლიკაცია ჩაეშვება, ჩვენ ზადავართ, ეს საინტერესო მიმართულებაა ჩვენთვის. ლაშა ბაღათურიას დიდი მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებები Great-Info-ს ყველა იმ სიახლეში, რომელიც ძირითადად კავშირში არის ჩვენს ყოველდღიურობასთან, ჩვენ საქმიანობასთან. მათ შორის ბევრი თქვენთაგანი ვაჭრობს სხვადასხვა პლატფორმების მიხედვით და იყენებს ამას აქტიურად, ეს არ ეხება მხოლოდ ევროს და დოლარს, ეს ეხება ასევე ძალიან ამ ბოლო დროს პოპულარულ კრიპტოვალუტებსაც და სწორედ ამ თემაზე თავის ანალიტიკას დღევანდელს უკვე შოთა წარმოგიდგენთ. კიდევ ერთხელ გამარჯობა. ევრო დოლარის წყვილმა $1 და 18 ცენტიანი უმაღლესი წერტილი დავაშქრა. ეს ევროსთვის ერთი კვირის უმაღლესი წერტილი იყო 14 ნოემბრის შემდეგ ასეთი მაღალი ფასი არ ყოფილა. ამერიკის ფედერალური სარეზერვო ბანკის მიერ რეფინანსირების განაკვეთის გაზრდა დიდი ალბათობით მოხდება, მაგრამ დოლარს მოლოდინი ჯერ არ დატყობია. ინფლაცია სუსტია და ამან გააჩინა დამატებითი მოლოდინი, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი მომავალი წლიდან უფრო აგრესიულ მონეტარულ პოლიტიკას გაატარებს. სამხმარებლო საქონლის ფასების ინდექსი გაზრდილია, როგორც 4 შაბათს შრომის დეპარტამენტმა ამცნო ამერიკელებს, თუმცა ინფლაცია საპროგნოზო მაჩვენებელზე დაბლაა და მხოლოდ 1.7%-ით გაიზარდა. ფედის მმართველმა ჯენეტ იელენმა თქვა, რომ შრომის ბაზარი მიუხედავად იმისა, რომ კარგ მდგომარეობაში და უმუშევრობა პატარა, მაინც დიდი ხანი მოუნდება ინფლაციის სამიზნე წერტილამდე 2%-მდე მიიყვანას. ინფლაციის სისუსტე კი ტრანზიციულ ფაქტორებთან არის დაკავშირებულია. ბრიტანეთშიც არის ამბები, კანონმდებლებმა პრემიერი ტერეზა მეის მთავრობა დაამარცხეს და ხმა მიცეს Brexit-ის პირობების ცვლილებას. ამან გირვანქა სტერლინგი დამატებით გაიაფა და ახლა ერთი გირვანქა სტერლინგი $1 და 34 ცენტი ღერს, რაც შეეხება იაპონურ იანს, $1 დაახლოებით 112 იანი ღერს და გადავიდეთ კრიპტოვალუტის ნაწილზე, სადაც ბოლო 2 დღეში კიდევ ერთი ახალი, ასე ვთქვათ, ბუშტი იყო, თუ ადევნებდით თვალს, ძალიან გაიზარდა Ripple-ისა და Litecoin-ის ფასი. ჩვენ რომ ბოლოს ერთმანეთს დავშორდით კრიპტოვალუტებზე საუბარში, Ripple-ის Litecoin-ის ფასი ოდნავ აჭარბებდა $100, ახლა დღეს არის $307. ბოლო 24 საათში ზრდა არ ყოფილა, მაგრამ მანამდე ზრდამ, ესე იგი 200%-იანი გამოდის წინა წერტილთან შედარებით. ეთერიუმის ფასი არის საოცრად გაზრდილი, $756-ზე ახლა, თუმცა უფრო მაღლაც იყო, ბოლო 24 საათში 20%-იანი ზრდა. Bitcoin Cash-ი გაიზარდა 16.7%-ით, ესე იგი IOTA გაიზარდა -4%-ით და მაგრამ მაინც აჭარბებს მისი ფასი $4. Dash-მა აჩვენა საოცარი ზრდა აგრეთვე, გუშინაც ბოლო 24 საათში 10%-ით გაიზარდა და დღეს უკვე $928 ღერს. უახლოეს
დღეებში უნდა ველოდოთ აუცილებლად კორექციას. მომავალ კვირაში, ანუ ლაიტკოინის გამომგონებელმა თქვა, რომ მომავალ კვირაში უკვე დაიწყება კორექცია ლაიტკოინზე და ეს გუშინ დაიწყო. ბიტკოინზე პრინციპში ბიტკოინზეც ასე მოხდა და გუშინ თითქმის 2%-ზე ოდნავ მეტი შემცირდა და $16500-მდეა მისი ფასი. დანარჩენ, ასე ვთქვათ, მეორად კრიპტოვალუტებზე, კაპიტალიზაციის მიხედვით პირველი ათეულის შედარებით პატარა კრიპტოვალუტებზე, რომლებმაც დიდი ზრდა აჩვენეს გასული კვირის და მიმდინარე კვირის განმავლობაში, აუცილებლად შემდეგი კვირიდან დაიწყება კორექცია, რომელიც საერთო მოცულობაც ალბათ 20% იქნება და შეგვიძლია პრინციპში განვიხილოთ ეს კარგ შესაძლებლობად შევიძინოთ ეს კრიპტოვალუტები იაფად ჩვენი ფავორიტი კრიპტოვალუტები. მე გუშინ გამიმართლა და ბიტკოინ ქეში შევიძინე და 17%-იანი ზრდით ვარ. წარმატებები და სულ მალე მოკლე სარეკლამო პაუზის შემდეგ უკვე ბატონ ელგუჯამელაძეს უმასპინძლებთ. Რაღაც უმასპინძლებთ, მასთან ერთად უმასპინძლებთ. უბრალოდ ასე ჯობს უთხრათ, ჩვენ კიდევ ერთ სტომარს, ბატონ დავით ლაცაბიძეს, რომელიც კომპანია NCC-ის ხელმძღვანელი გახლავთ. მოკლედ, სულ რამდენიმე წუთში ტელეპიროზე რეკლამაც super საინტერესოა, დაგველოდეთ, საინტერესო სტუმრებით გიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ბოლო საქართველოს სამშენებლო სექტორი წარმატებით იზრდება 2008-2009 წლებში მთელ მსოფლიოში და საქართველოშიც ფინანსურმა კრიზისმა პირველ რიგში სამშენებლო სფერო დააძარავა. უნდა გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ ბოლო 9 წლის მანძილზე ამ სფერომ არაერთი დაბრკოლება გადალახა და კვლავ აგრძელებს ზრდას და რიცხვების მიხედვით აღმავლობის ეტაპი გრძელდება. საქართველოს სტატისტიკის სამსახურის ინფორმაციით 2017 წლის მეორე კვარტალში მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელმა მიმდინარე ფასებში 9 მილიარდ 66 მილიონი ლარი შეადგინა წინა წლის შესაბამისი კვარტლის მიმართ მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა კი 4.7%-ის დონეზე დაფიქსირდა, ხოლო დეფლატორი გაიზარდა 5.9%-ით. ასეთ დროს მშენებლობის ხარისხი და საერთაშორისო სტანდარტების გათვალისწინება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი პირობაა. რამდენად მნიშვნელოვანია საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად მშენებლობის პროცესების წარმართვა, რა სარგებელს იღებს სამშენებლო კომპანია საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისად მუშაობის პროცესში და რა ეტაპებს გადის კომპანია სტანდარტების დანერგვამდე. ამ თემებზე ისაუბრებენ ჩვენი სტუმრები ევგუჯა მელაძე, შპს მენეჯმენტის სისტემა
სისტემის დირექტორი, სისტემების უпростоრად და დავით ლაცაბიძე, ახალი სამშენებლო კომპანიის NCC-ის დირექტორი. მოგესალმებით. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. კარგია რომ ხარისხზე გადავედით უკვე. კი, რა სარგებლობა მოაქვს ხარისხს? მაშინ ესე დავიწყე. ძალიან აქტუალური თემაა. დიდი მადლობა რომ დაინტერესდით ამ თემით. რამე თუ ჩვენ ხშირად ვისმენთ ჩვენ საზოგადოებაში, რომ აი ჩვენი პროდუქცია, ჩვენი მომსახურება ხარისხიანია, მაგრამ ჩვენ გვჭირდება ამის ასე ვთქვათ დამადასტურებელი სისტემები, რომლებიც განსაზღვრავენ და უზრუნველყოფენ სწორედ ამ ხარისხს. შესაბამისად, დღეს ქვეყანაში ორიენტაცია ხარისხზე ნამდვილად არსებობს, ეს თვითი დღე შემჩნევადი ხდება. არსებობს პოლიტიკა, ქვეყნის პოლიტიკაც ამასთან მიმართებაში. ხარისხი არის სხვადასხვა სფეროში მოგეხსენებათ. ერთ-ერთი უმთავრესი არის სურსათის ხარისხი. ხარისხთან ჩვენ აღვიქვავთ ასევე სურსათის უსაფრთხოების თემებს. ანალოგიურად თუ გადავალთ სამშენებლო სფეროში, სამშენებლო სფეროში ხარისხთან აღიქმება ყველა ის კომპონენტი, რომელიც დაკავშირებულია სამშენებლო სფეროში უსაფრთხოების ნორმებთან, სამშენებლო სფეროში ენერგოეფექტურობის ნორმებთან და ყველა აი ამ მიმართებაში, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს საერთაშორისო სტანდარტები, რომელიც ადაპტირებულია ჩვენს ქვეყანაში და უკვე საკმაო პრაქტიკა არსებობს მათი იმპლემენტაციისა და სერტიფიცირების. ხარისხი არის პირობითი შეფასება და ყველას შეიძლება სუბიექტური აღქმა ჰქონდეს სიტყვა ხარისხთან სხვადასხვა მიმართულებით. საერთაშორისო სტანდარტი უფრო ზოგადი არის. კონკრეტულად რა კრიტერიუმებს მოიცავს, რას უნდა აკმაყოფილებდეს ამ შემთხვევაში სამშენებლო კომპანია იმისათვის, რომ ამ სტანდარტებზე ვისაუბროთ როგორც მისაღებზე, სასარგებლოზე და უსაფრთხოზე მშენებლობის შემთხვევაში განსაკუთრებით. ძალიან კარგი შეკითხვაა, ჩვენ გვახსოვს ხარისხთან დაკავშირებით რამოდენიმე წლის წინ იყო ესეთი ხარისხის ნიშანი და დამადასტურებელი იმისა, რომ საბოლოო პროდუქტი კარგია თუ ცუდია, მაგრამ ის იყო ერთჯერადი შეფასება. ის სისტემები, რომლებზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, საერთაშორისო სტანდარტი, ანუ ISO სტანდარტები, იგი თავიდან ბოლომდე გათვლილია ნედლეულის მიღებიდან, ანუ პროცესების დაწყებიდან, მისი შესყიდვიდან, მოძიებიდან თავის ტექნოლოგიურ პროცესზე და შემდეგ საბოლოო პროდუქტზე. გარდა ამისა, სისტემა აუცილებლად არის ორიენტირებული მომხმარებლის კმაყოფილებაზე და არა ერთჯერადად, არამედ გრძელვადიანად, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ერთხელ ვიყიდოთ რაღაც გარკვეული პროდუქტი, მაგრამ ის პროდუქტი გახუჭდეს დაუშვათ 1 წლის განმავლობაში, ან თუნდაც 2 წლის განმავლობაში. ან შეიძლება მას ჰქონდეს რაღაც გარკვეული, ასე ვთქვათ, უკუჩვენებები. იგივე სამშენებლო სფეროში, იმიტომ რომ სამშენებლო სფეროში იგივე მასალები უნდა იყოს სუფთა ეკოლოგიურად სუფთა მოქმედებაში, ენერგოეფექტური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რამაც გრძელვადიანი ეფექტი უნდა მოქცეს. რასაკვირველია, ხარისხი ზოგადად სამწუხაროდ აი ესე აღიქმება საზოგადოებაში, მაგრამ გარდა ამისა, მას ბევრი კომპონენტი აქვს და ეს ყველა კომპონენტი შედის იმ საერთაშორისო სტანდარტებში და ჩვენ რომ შეიძლება ვთქვათ, რომ მე ჩემი კომპანია თუ მაგ ვთქვა, რომ ჩემთან ხარისხი არის უზრუნველყოფილი, ეს არაფერს არ ნიშნავს, თუ ის ორგანიზაცია, რომელიც არის აკრედიტებული და უფლებამოსილი, რომ დაადასტუროს, რომ ჩემ ორგანიზაციაში ნამდვილად მე ვინარჩუნებ ამ ხარისხს, აი ეს არის ის დოკუმენტი, ეს არის ის უფლებამოსილება, რომ მე ამის შესახებ უკვე ოფიციალურად განვაცხადო, რაც საერთაშორისო სტანდარტის სერტიფიკატით მტკიცდება. სწორედ, მასე ყველა შეუძლია თქვა, რა თქმა უნდა, რომ მე ყველაფერს კარგად ვასრულებ, მე მაქვს სურსათი უნებელი, მე მაქვს სამშენებლო პროცესი უზრუნველყოფილი თუნდაც შრომის უსაფრთხოების ნაწილში, ეკოლოგიური უსაფრთხოების და ასე შემდეგ. ხარისხის შეფასებისას მე მესმის, რომ ახლა ვისაუბრები ადამიანს, რომლის უკანაც ისეთი ბრენდების დამკვიდრებაა საქართველოში თან წლების, აწლეულების განმავლობაში, როგორც წუფი და სხვა საერთაშორისო შეფასებითი კატეგორიები და ბრენდებია, მაგრამ მაშინ რომელ კომპანიებს უნდა ვენდოთ? შეფასებისას მე მგონი მანდაც კრიტერიუმებია ბატონო გუჯა, იმიტომ რომ არსებობდნენ კომპანიები ერთჯერადი წარმონაქმნებით თუ მრავალჯერადი სახით, რომლებმაც ცდილობენ თავი დაამკვიდრონ, რომ ისინი არიან შემფასებლები, ეგრეთ წოდებული სარეიტინგო სააგენტოები, რომლებიც კომპანიები აღმოჩნდნენ, ჩდებიან, გააკეთებენ ფულს და ხრებიან. ძალიან კარგი შეკითხვა, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ბაზარზე არიან ესეთი კომპანიები, დღესაც ისინი მოქმედებენ, შემოდიან სხვადასხვა ქვეყნიდანაც და სამწუხაროდ მომხმარებელს არ აქვს ინფორმაცია, თუ ვის შეიძლება ენდოს. ეს შედარებით მარტივი, ასე ვთქვათ, გადასაწყვეტი საკითხია, იმიტომ რომ არსებობს თუნდაც ჩვენი მთავრობის დადგენილება 2013 წლის, რომ საქართველოში აღიარებულია მხოლოდ და მხოლოდ ის სასერტიფიკაციო ორგანოები, რომლებიც აკრედიტებული
დახმაურებები არიან ევროკავშირისა და ეკონომიკური თანამშრომლობის ქვეყნების მიერ, რომელთაც რა თქმა უნდა საერთო ბაზა აქვთ ერთმანეთთან და აქვთ წდომა ამ ბაზებთან. რა თქმა უნდა და თუნდაც იგივე როდესაც ტარდება მაგალითად სახელმწიფო ტენდერები და სხვა ტენდერები აი ტექნიკურ დავალებაში სწორედ მიენიშნება რომ მხოლოდ და მხოლოდ აი ეს აკრედიტაციის ორგანოები არიან ასე ვთქვათ საქართველოს როგორც ევროკავშირში რა. ბატონ დავით ლაცაბიძე მინდა ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ წარუდგინო საზოგადოებას ცხადია ვინც არ იცნობს NCC-ის დირექტორზე და ერთ-ერთ პარტნიორზეა საუბარი როგორ ფიქრობთ ისეთ სექტორში, ისეთ მზარდ სექტორში, როგორც სამშენებლოა, რამდენად აქტიურები უნდა იყვნენ თავად კომპანიები. ეხლა NCC-ის პორტფოლიოს და განვლილ პერიოდს სამუშაოებს ვისაც იცნობს, ვინც იცნობს, აქ კითხვა არ ისმის, ბატონ დავით, მაგრამ მეორეს მხრივ არიან კომპანიები, რომლებიც მხოლოდ მარკეტინგის და PR-ის საშუალებით ეწევიან ამას ყველაფერს. რამდენად მტკივნეულია ხარისხის სისტემები და შეფასებითი სისტემები სამშენებლო სექტორში. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. კომპანია NCC წარმოდგენილია ბევრი პროექტით მე რამდენადაც ვიცი ხო, უკვე საქართველოში. რამდენი წელიწადია ბატონ დავით, დაახლოებით? დაახლოებით არის კომპანია NCC ჩამოყალიბდა 2005 წელს. 5-ში, დიახ. 2005-ში. მისი მთავარი პრიორიტეტი, ჩვენი გუნდის მთავარი პრიორიტეტი ეს არის მაღალი ხარისხი. ჩვენი კომპანია 2007 წელს ჩაატარა საკონტროლო აუდიტი, მოიწვია გერმანული კომპანია, ერთ-ერთი კომპანია ბატონი ერგუჯას დახმარებით. მანამდე ჩვენ გავდიოდით გარკვეულ ტრეინინგებს, იმიტომ რომ ჩვენი მიდგომა როცა იყო ხარისხი, ამ შემთხვევაში დაისვა საკითხი, რომ ეს ხარისხი ჩვენ როგორ უნდა მიგვეღწია. მუდმივ ტრეინინგებს გადიოდა ჩვენ თანამშრომლები ბატონი ერგუჯას სამსახურში და მოვიწვიეთ გერმანული კომპანია, ერთ-ერთი ცნობილი კომპანია, რომელმაც ჩაატარა საკონტროლო აუდიტი. 2 წლის თავზე კომპანიის დაფუძნებიდან. დაფუძნებიდან 2 წლის თავზე ეს დაიწყო 2006 წელს და საკონტროლო აუდიტი წარმატებით გაიარა ჩვენმა კომპანიამ და 2007 წელს ჩვენ მივიღეთ ISO-ს ხარისხის მართვის მენეჯმენტის ISO სერტიფიკატი 2009-2000 წლის, რომელიც იყო საქართველოში პირველი სამშენებლო კომპანია, რომელმაც მიიღო ეს ხარისხის სერტიფიკატი. ერთ-ერთი კომპანია იყო პირველი. ამის შემდეგ 4-ჯერ ZZ მიენიჭა ჩვენ კომპანიას ხარისხის მართვის ISO სერტიფიკატი. ანუ მუდმივად გადიხართ. ახალი ვერსიები გამოვიდა, მე 2008 წლის ვერსია გამოვიდა შემდეგ და აუცილებელი იყო. მაგრამ 10 წლის წინ დაწყებული პროცესი გრძელდება. კი, ეს პროცესი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სამშენებლო კომპანიისთვის, როგორც ჩემი კომპანიისთვის, ალბათ მე ვუსურვებდი ყველა სამშენებლო კომპანიისთვის, რომ ეს პროცესი გრძელდება. ეს არის 4-ჯერ მარტო აქვს ახალ სამშენებლო ჩვენ კომპანიას NCC-ს მიღებული სერტიფიკატი. საქართველოს სხვა კომპანიებს არ გააჩნია. ეს არის მნიშვნელოვანი თემა. ეს არის ხარისხის გარანტია, მუდმივი გარანტია ნებისმიერი დამკვეთის და კლიენტისთვის. რამდენი ითხოვენ თავად კლიენტები? ანუ თქვენ ხართ ერთის ხრო კლიენტები ასეთი კომპანიებშიც, მაგრამ თქვენი კლიენტები რამდენი ითხოვენ ასეთ სერტიფიკატს? ანუ ძალიან იშვიათად მსმენია, რომ ვინმე სამშენებლო კომპანიას ასეთი სერტიფიკატებით არჩევდეს. რეალურად მხოლოდ ეს ჩაბლონური ფრაზებია ხომ? ეხა მოისმენ, როგორ არჩევენ, აი? ძალიან ჩვენი დამკვეთები, ძირითადი დამკვეთები და ჩვენი კლიენტები ორიენტირებულები არიან მუდმივად ხარისხზე. ჩვენი მიზანი არის მაღალი ხარისხის მიღება კონკურენტუნარიან ფასებით. ეს რომ მიაღწიო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს რომ მიაღწიო და მოიზიდო კლიენტები, როგორც უცხოური კლიენტები, უცხო ქვეყნიდან, ისე ადგილობრივი. რა თქმა უნდა, საქმე ეხება მაღალ სეგმენტს. ლაქშერი სეგმენტზეა ბატონ დავით საუბარი, მაგას გულისხმობ? ხო, უფრო დაინტერესებული და მაღალი სეგმენტები.
მაგრამ ეს სვლადია, ხო, ეს შეფასებითი სისტემები წლიდან წლამდე. რა თქმა უნდა, ყოველ წელიწადს, ყოველ 3 წელიწადს, ну, ჩვენ ყოველ წელიწადს ვამოწმებთ. საშუალოდ 3 წელიწადში ერთხელ არის, ბატონო. სერტიფიკატი იცვლება, მაგრამ ამ დროს თუ დაემთხვა ახალი ვერსიის გამოსვლა, რა თქმა უნდა, როგორც ახალი მოდელი ყველაფრის, გადასვლა ხდება ახალ მოდელზე. მაშინ მარტივად რო ვთქვათ, NCC-ის მაგალითზე, გამოვიდა რომ NCC-მ რაც დაიწყო 2007-ში, ყოველ განახლებაზე ფაქტიურად ის გადის ხელახალ ხარისხის აუდიტს. ჩვენთან მიმდინარეობს ხელახალი აუდიტი, აუდიტები ჩამოდიან, რომლებიც ეტაპობრივად ამოწმენ კომპანიას, ეს არის როგორც ადმინისტრაციული ერთეულში, ასევე სახაზო ერთეულში გადიან სამშენებლო ობიექტებზე და ამოწმენ ყველაფერს. ამაში გაერთიანებულია უსაფრთხოების სისტემები, დაგეგმარება, რისკების შეფასება, კონტროლი და რა თქმა უნდა სამუშაოს შესრულება. აი ესეთი კითხვა მაქვს. რაში ეხმარება ბიზნესს, როცა მას აქვს ესეთი ხარისხის დამადასტურებელი სერტიფიკატი? ანუ NCC-ის მაგალითზე როგორ გაიზარდა დაკვეთები მას შემდეგ, რაც თქვენ რეგულარულად გადიხართ ხარისხის აუდიტს? ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი. ეს კომპანია არის ასეთი სერტიფიკატის მფლობელი და არის მოტივირებული მის შენარჩუნებაზე. ხორციელდება მუდმივი კონტროლი მენეჯმენტის მიერ, მუდმივად გადიან ობიექტებზე, ამოწმებენ, იქ არსებობს რომ მიიღო მაღალი ხარისხი, ამიტომ უნდა მუდმივად მოწმდებოდეს, როგორც სამშენებლო მასალები, მათი ხარისხი, ეკოლოგიურად სისუფთავე, ეს მენეჯმენტი მოიცავს გარემოს დაცვასაც რა. ცოდია. მიმდებარე ტერიტორიები ადგილები ეს უნდა იყოს დასუფთავებული. არ უნდა დავაბინძუროთ. მუდმივად ხდება ობიექტებზე გასვლა, არსებობს განახლება, რა რესურსის დახარჯვა უწევთ კომპანიებს, რამდენად რთულ პროცესთან, ხარჯიანთან და დროსთან არის და გადავაბათ, იმიტომ რომ ცოტა რო გჭირდება, ბატონო გუჯა, რას იღებს კომპანიები? NCC-ის მაგალითზე გავიგე, ბატონო დავითმა ბრძანა, ზოგადად კომპანიები. თვითონ სისტემა არის, ანუ ჩვენ როგორ უნდა ასე ვთქვათ, რომ ჩვენ ვნერგავთ სისტემას, შემდგომ ჩამოდის სასერტიფიკაციო ორგანო, რომელიც ასე ვთქვათ, ამოწმებს, რამდენად იგი შესაბამისობაში საერთაშორისო სტანდარტებთან. და აი ამ სისტემაში არის ძალიან ბევრი კომპონენტი. ეს არის მენეჯმენტის პროცესები, ეს არის ტექნოლოგიური პროცესები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ყველა პროცესი არის დარეგულირებული, აღწერილი, მაგრამ მთელი სისტემა არის მორგებული ისე, რომ ერთის მხრივ იგი აკმაყოფილებდეს საერთაშორისო სტანდარტებს, მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ადგილობრივ რეგულაციებსაც უნდა აკმაყოფილებდეს, ეს აუცილებელი პირობა და ამავე დროს ეს მთელი სისტემა მორგებული არის კომპანიის ორიენტაციაზე, მის განვითარებაზე, მის მიზნებზე და ამოცანებზე. თუ რაიმე ასე ვთქვათ, აი ამ სისტემაში არის ისეთი კომპონენტი, რომელიც რაღაცა წინააღმდეგობაში მოდის აი ამ კომპანიის რაღაც შესრულებასთან, აი ამ ვალდებულებების, მაშინ ხდება მისი კორექტირება, იმიტომ რომ თუ სწორად არ იქნა სისტემა აწყობილი კომპანიის მიზნებზე, იგი თავიდანვე არის ტრაჩობილი და იგი ვერ იმუშავებს. ეს არის კრახი. აქედან გამომდინარე, სისტემა უნდა იყოს სწორედ ისე, ანუ კურნალობა, ასე ვთქვათ, ხო? აი ამ პროცესის უნდა იყოს სწორად აწყობილი, რომ მან რეალური შედეგი მოგცეს და აქედან გამომდინარე, ეს სისტემა არის მუდმივ განვითარებაზე და გაუმჯობესებაზე ორიენტირებული. რაც შეეხება შეკითხვას, თუ რამდენად არის დისკი დღეს აქტუალური არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი განსაკუთრებით უცხოელი პარტნიორი თხოვობს აი ამ სტანდარტებს, ეს არის მათთვის გარანტია იმისა, რომ მას ყავს ღირსეული პარტნიორი და მომხმარებელს მე ნამდვილად მოუწოდებ, რომ ყოველთვის მოიკითხონ ესეთი სტანდარტები, იმიტომ რომ ყველა სფეროში, არა მხოლოდ სამშენებლო სფეროში, იმიტომ რომ იქ შედარებით ნაკლები რისკია და ბევრი რამ გათვალისწინებულია საქართველოს და ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო მოთხოვნები და კანონმდებლობიდან გამომდინარე. წარმატებები მენეჯმენტის სისტემის დანერგვაში, წარმატებები NCC-ის. ანუ ხშირად მობრძანეთ, იმიტომ რომ ახლა განსაკუთრებით ჩვენი პროდიუსერები წერდნენ და მეუბნებოდნენ, რომ ხშირად უნდა იყოს თქვენგან აზრთა გასვლა გამოსვლა და მადლობა ბატონო გუჯას, რომ გვაცნობს ისეთ კომპანიებს და მიღწევებს, რომლებიც გარდა ყოველდღიურობისა ხარისხზე არიან ორიენტირებულნი და ამას კონკრეტული სისტემების დანერგვით ახერხებენ. წარმატებები დამსაქმებელთა ასოციაციას. ჩვენ გავალთ სულ მოკლე რეკლამაზე, სულ რამდენიმე წუთში, რასაც აი მართლა ვერ წარმოვიდგენდი საკუთარ უბანში, ანდროპოვის ყურები და არაჩვეულებრივი პროექტი, რომელიც Silk Road Group-მა გავახორციელა. სულ რამდენიმე წუთში გიორგი მარი და Silk Road Group-ი ჩვენს ეთერში.
გიორგისათვის კითხვის დასმით უნდა დამეწყო გადაცემის ეს ბლოკი, მაგრამ ვიცი რა პასუხი ჩამიშლიდა მთლიან წარდგენა სიუჟეტზე ამიტომ რეპორტაჟისთვის გეტყვით, რომ თევზის და ზღვის პროდუქტების მოყვარულთათვის თბილისში ახალი რესტორანი ანდროპოვის ყურები გაიხსნა. კვების ობიექტი ვარდების მოედანზე მდებარე რესპუბლიკის შენობაში მესამე სართულზეა განთავსებული და მის კონცეფციაში ფრანგმა დიზაინერმა იმუშავა. გახსნით ღონისძიება გუშინ უკვე გაიმართა, მოსულ სტუმრებს კი მიშლენის ვარსკვლავის მფლობელი რესტორნის შეფები უმასპინძლებოდნენ. უფრო მეტი დეტალი რესტორნის შესახებ მარია მადამიას სიუჟეტში ვნახოთ. ანდროპოვის ყურები, ასე დაერქვა ვარდების მოედანზე მდებარე რესპუბლიკის შენობაში ბოლო სართულზე განთავსებულ თევზისა და ზღვის პროდუქტების ახალ რესტორანს. თავდაპირველად ნაგებობა კომუნისტური პარტიის გენერალური მდივნის იური ანდროპოვის ვიზიტისთვის სახელდახელოდ გაიხსნა. 2005 წელს კი სრულად დაანგრიეს. წლების განმავლობაში შენობა მიცვალა ფუნქციაც და იერსახეც. თუმცა საბოლოოდ ის ერთ-ერთ საუკეთესო ზღვის პროდუქტების რესტორნად ჩამოყალიბდა, სადაც მოყვარულებს შეუძლიათ დააგემოვნონ ატლანტიკის ოკეანის თევზეულის მრავალფეროვანი ასორტიმენტი, რომელთა შექმნაზეც თბილისში სპეციალურად ჩამოსული მიშელინის ვარსკვლავის მფლობელი რესტორნის შეფები ზრუნავენ. We begin with the crab salad. ჩვენ ამ წუთას ვამზადებთ კიბორჩხალას სალატს, თუმცა ეს არ იქნება იმ სახით ალბათ, რომელიც თქვენ ხშირად გაგისინჯავთ. ანუ ჩვენთან ეს სხვაგვარად კეთდება. ვიყენებთ განსხვავებულ ინგრედიენტებს, ცოტა ეგზოტიკურიც არის და რაც მთავარია საკმაოდ ნოყიერი. სამზარეულოს მთავარი პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, ხარისხი და გემოა, თუმცა ასევე უდიდეს მნიშვნელობას ვანიჭებთ ვიზუალურ მხარეს და შესაბამისად რესტორანში მოსულ სტუმრებს, გარდა იმ სალათისა, რომელსაც ახლა ვამზადებთ, ასევე შეუძლიათ დააგემოვნონ ევროპული ლობსტერები, კიბორჩხალები, წითელი კრევეტები, მოლუსკები და სხვა მრავალი ზღვის პროდუქტი. ასევე მზადდება საქონლის საუკეთესო ხორცი და კერძები ვეგეტარიანელებისთვის. ასე რომ ყველა ტიპის მომხმარებელს უმასპინძლდება. It's also a salad. რესტორნის ინტერიერზე ცნობილმა ფრანგულმა კომპანია ჟილეს & ბოსიერმა იზრუნა, რომლის დახვეწილ ინტერიერს ადგილობრივი ელემენტები და კოსმოპოლიტური სტილის სინთეზი ქმნის. ხოლო რესტორნის განკარგულებაშია ტერასა, თბილისის პანორამული ხედებით და ბარი, რომელიც სტუმრებს კლასიკური კოქტეილებისა და ქართული ღვინის ფართო არჩევანს თავაზობს. რესტორნის შექმნის მთავარი ინსპირაცია სწორედ ძველი თბილისის უბნები და ეკლესიები გახდა. ამიტომაც მათი ელემენტების გამოყენებით შევქმენი ინტერიერი, რომელიც ძველისა და თანამედროვეს ნაზავია. იდეა იყო გამეცოცხლები და ქართული ისტორია, რომელიც სინთეზში იქნებოდა შუა საუკუნეებთან. სახელიც ანდროპოვის ყურებიც ამიტომ შევუნარჩუნე. ღვინისა და ზღვის პროდუქტების მოყვარულთათვის რესტორანი ანდროპოვის ყურებით 13 დეკემბერს გაიხსნა. საღამოზე მოწვეულ სტუმრებს შორის იყვნენ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები და უცხოელი სტუმრები, რომლებმაც დადებითად შეაფასეს როგორც თავად რესტორნის კონცეფცია, ასევე კერძები, რომლის დაგემოვნებაც უკვე ნებისმიერ მსურველს შეუძლია. მნიშვნელოვანი არის ის მომენტი, რომ სუპერ წარუმატებელი ადგილიდან ჩვენ გავაკეთეთ სუპერ წარმატებული ადგილი. ეს არის თავარი ჩვენი ხედვა მთელ მოედანთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ სასტუმრო იყო ჩვენი საქართველოს წაგების, დამარცხების სიმბოლო და ეს არის სოფლიოში ყველაზე კარგი რედისონი უკვე მესამეჯერ აღიარეს. ანუ ყველაზე წარუმატებელი რაღაცა ადგილიდან გახდა ძალიან წარმატებული ადგილი. აი ესეთი იქნება ეს მოედანი, ესეთი იქნება ეს ტელეგრაფი და ესეთი იქნება საქართველო. აი ეს არის ჩვენი კონცეფცია და ეს ერთ-ერთი ნაბიჯია. ინფორმაციისთვის მრავალფუნქციური სივრცე რესპუბლიკა, რომელიც რედისონის ჯგუფის მართვის ქვეშ არის, იანვრიდან სრული დატვირთვით იმუშავებს და ის ვარდების მოედნის განვითარების იმ მთლიანი კონცეფციის კიდევ ერთი შემადგენელი ნაწილია, რომელსაც 2007 წლიდან Silk Road ჯგუფი ახორციელებს. და სწორედ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს. გიორგი მარის Silk Road ჯგუფის უძრავი ქონების პროექტების განვითარების ხელმძღვანელია, საქმიანი დილის სტუმარი, ეს სათაური სახელი. გროშირების და მადლობა გუშინდელი კარგი გამორჩეული მასპინძლობისთვის. დიდი მადლობა, რომ საზოგადოება ძალიან კმაყოფილი იყო. სიუჟეტი რითაც რაც ვერ ამოვწურეთ გიორგი, ახლა ის შევავსოთ ჩვენი საუბრისას და ალბათ ყველას მაინც თემა აქვს ანდროპოვის ყურები. ეს მაინც დარჩება სახელია. სახელს რაც შეეხება რაღაცა ჩავთვალეთ, რომ ამ ადგილს თავისი ისტორია აქვს, ეხლა დადებითია თუ უარყოფითია ეს ისტორია, მაინც რაღაცა
არის თავისი ბაგაჟით, ასე ვთქვათ, მოდის ეს ადგილი და ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ ეს დაგვეტოვებიან. ალბათ უფრო ირონიული ხედვა არის ამ სახელის ჩვენი მხრიდან, ეს ანდროპოვის ყურები მოგიხსენებათ, ადრე რაც მდებარეობდა მოედანზე და როგორც გიორგი არსებული მარკეტინგული კამპანიის შედეგი გამოიყენეთ. გიორგიმ ახსნა უკვე, ხო? ხო, ახსნა უკვე და თან მეორე ისიც არის, რომ უკვე პროექტის განვითარების დროს რამოდენიმე სხვადასხვა სახელი განიხილებოდა, მაგრამ სადაც არ წავედით, მაინც დავბრუნდით ანდროპოვის ყურებზე, იმიტომ რომ ყველა ასევე ეძახით. გიორგი, თქვენი ჯგუფისთვის არ არის მხოლოდ ეს ლოკაცია. თქვენ უყურებთ მთელ პერიმეტრს, ფაქტიურად მთელ მოედანს. მოდი, პიტრე, თვითონ რესტორნის თემას დავუბრუნდებით, თვითონ კონცეფცია, რომელზეც Silk Road ჯგუფი კარგახანია უკვე მუშაობს. ანუ ეს მთელი კონცეფცია, რა მოედნის განვითარება დაიწყო ფაქტიურად 2007 წელს, როდესაც დავიწყეთ ივერიის სასტუმრო ივერიას რეკონსტრუქცია. რომელიც დასრულდა 2009 წელს. შემდეგი ეტაპი ეს რესტორანი და ეს კომპლექსიც მოიაზრება მოედნის განვითარების ნაწილად. შემდეგ ეტაპზე იგეგმება მომავალი წლიდან ტელეგრაფის, ყოფილი ფოსტატელეგრაფის შენობის პროექტის დაწყება, იქაც უნდა განთავსდეს სასტუმრო. ასევე პოსტატელეგრაფის შენობის უკან, რომელიც დაკავშირებული იქნება, ასე ვთქვათ, ივერიასთან, უკვე ხიდებით და გასართობი კომპლექსით და ამის შემდეგ იგეგმება უკვე მიწისქვეშა კომპლექსის განვითარება, სადაც გვინდა რომ გავაკეთოთ პარკინგი მთლიანი მოედნისთვის და ასევე კონგრეს ცენტრი და შეხვედრების სივრცეები რომ მოიწყოს მიწისქვეშეთში. და ეს იქნება, აი ბოლო რაც ახსენეთ, კავშირში უკვე რესპუბლიკასთან თვითონ ამ ეს იქნება კი, კავშირში უკვე რესპუბლიკასთან. ანუ 2007 წლიდან მოყოლებული ჩვენ ჯგუფს აქვს დაახლოებით $200 მილიონი ინვესტიცია განხორციელებული. მოედანზე და უახლოეს მომავალში ვგეგმავთ, რომ კიდევ დაახლოებით $100 მილიონი ინვესტიცია განხორციელდეს სასტუმროში, მოედანში და კონგრეს ცენტრში. რა ბრენდის შემოყვანას აპირებთ ამ მეორე სასტუმროსთვის? ესეც არის მეორე სასტუმრო იქნება მართვაში ისევ რეზიდორ ჯგუფი მართავს, რომელიც Redissonis ბრენდის მფლობელია, მაგრამ ჩვენ შეთანხმებას მივახციეთ, რომ ეს არ იქნება Redissoni, უბრალოდ ერქვა ტელეგრაფი, სასტუმრო ტელეგრაფი, რომ შევინარჩუნოთ რაღაცა ისტორიული, ასე ვთქვათ, ისტორია ამ შენობის. ისე როგორც ანდროპოვის ყურები ტელეგრაფი, რაღაცა გვინდა რომ დაუბრუნდეთ რა კონცეფციის რესტორანზე? თევზის სხვა პროდუქტები. იმიტომ რომ არ არის. ხო, არა, ამაზე დიდი ხანი ფიქრობდით და აღმოაჩინეთ ეს ნიშა, რომ თევზის რესტორანი რეალურად თბილისში არ არის, სადაც შესაძლებელი იქნება საერთაშორისო სტანდარტებით თუ მათ შორის ეგზოტიკური თევზების გასინჯვა, ამიტომ ავუჩიეთ ეს მიმართულება, თუმცა თევზის გარდა ეგ სხვა კერძებიც უნდა იყოს. პრობლემა არის, რომ თევზის კეთების, ასე ვთქვათ, დიდი ტრადიციაც არ აქვს. ყველა თევზს ერთნაირად ვაკეთებ, ამოვალე დააგრეთ. ხო და მიშლენის ვარსკვლავიანი ზარეულები ახსენეთ, ვინ არიან ისინი და ისინი მოემსახურებიან თუ მხოლოდ გახსნას? გარკვეულ ეტაპზე გვეყოლება ეს უცხოელი მზარეულები, რომლებიც დარჩებიან აქ რაღაც დროის განმავლობაში, ჩაატარებენ წვნას ადგილობრივი მზარეულების და შემდგომში უკვე ადგილობრივი ძალებით შევესწრებით, რომ ხარისხი დავიჭიროთ. გვაქვს პრეტენზია, რომ იყოს ყველაზე კარგი და ყველაზე ძვირიანი და ყველაზე მაღალი კლასის რესტორანი თბილისში და იმედი მაქვს, რომ შევძლებთ, რომ დავიჭიროთ ეს ხარისხი. თქვენს გეგმებს რაც ბრძანეთ მიწისქვეშეთთან დაკავშირებით და კონგრეს ჰოლი და გაერთიანება რესპუბლიკა. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ეს ეგრეთ წოდებული ანდროპოვის ყურების ყოფილი ლოკაცია, სადაც დღეს რესპუბლიკა უკვე ანდროპოვის ყურების უკვე შედის სრულ, ასე ვთქვათ, პრაქტიკულ ექსპლუატაციაში, მესამშენებლო ექსპლუატაციას, ანუ ის დაიტვირთა, ასე ვთქვათ, კი, აი საღონიზიებო სივრცე, რომელიც გავხსენეთ სექტემბერში, ათვისებულია თითქმის ყოველდღე რაღაცები ტარდება. რესტორანს რაც შეეხება, ნუ გუშინ შედგა, ასე ვთქვათ, პირველი პრეზენტაცია, ოფიციალურად სტუმრებისთვის გაიხსნება სადაც იანვრიდან, იანვრის მეორე კვირიდან, ალბათ და კი, ანუ ეს შენობა უკვე დასრულებულია და სრულად ფუნქციონირებს. დასაგებია. გამომდინარე იქიდან, რომ ხშირად აქვს სტუმრობთ Silk Road-ის სხვა გეგმებიც მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო გულისხმობ ეს მოედანი და კონცეფტი, რომელიც თქვენ ახლა დეტალურად აღწერეთ და ამისგან იმდენი ნიუსი გამოდნება, რომ BMG მე მგონი მთელი დღის განმავლობაში ამის დისტრიბუციით იქნება დაკავებული. მე ვიცი თქვენი გეგმები
თბილისის და თბილისის ფარგლებს გარეთაც. რა შეგიძლიათ წინასწარ დაანონსოთ? თბილისის ფარგლებს გარეთ მე მგონი დიდი ხანი უკვე განცხადებული გვაქვს და წინანდალში მუშაობთ ახლა ამ ეტაპზე სასტუმროს მშენებლობაზე, რომელიც წელს ზაფხულში დასრულდება და გაიხსნება, სადაც უკვე ჩატარდა კონცერტი, საკონცერტო დარბაზი უკვე გახსნილი არის და ასე ვთქვათ სასტუმროსაც დავამთავრებთ წელს. ბათუმს ეს ფესტივალიც იქნება მუდმივი. ეს ფესტივალი იქნება მუდმივი 2019 წლის სექტემბრიდან. გეგმავთ რომ ეს მუდმივი კლასიკური მუსიკის ფესტივალი დაარსდეს წინანდალში, რომელიც ნაწილიც იქნება კლასიკური მუსიკის აკადემია, ასე ვთქვათ, რეგიონში წარმატებული მუსიკოსები შეიკრიბება სიმფონიური ორკესტრი, რომელიც ყოველ წელს სექტემბერს შეიკრიბება, თავში ჩაუდგება ცნობილი დირიჟორი და ასე ვთქვათ, გახდება ბირთვი ამ ფესტივალის. დაწესებულებაც იქვეყავთ და არ მოგვაწყენს მაგ თემასთან დაკავშირებით ეგრეთ წარმატებული იქნება. ძალიან დიდი იმედი მაქვს და ეს კომპლექსია რომ წინანდალში საკონცერტო დარბაზი სასტუმრო კიდე მეორე სასტუმროს გეგმავთ იქ რაღაცა ახალი ტურისტული კიდე ერთი სასტუმრო იგეგმება რომელიც უკვე იქნება ეკონომ კლასის სასტუმრო რედისონის გარდა და आज ახალი მიზიდულობის ცენტრი გაჩნდება ტურისტული კახეთში. ოთახი 70 ახლოს. საშუალო კლასი. აგას ვიგებთ. ჯერ, მაგრამ ნუ გეგმავთ რა საშუალო კლასია თუ პრემიუმ კლასი? არა, საშუალო კლასი. ანუ იგეგმება რომ ეს რედისონი რომელიც წინანდალში შედება იქნება პრემიუმ კლასის და ასევე სიტყვაზე შეგვეძლოს ბექფეკერების მიღებაც დაახლოებით ეგეთი ის არის. ამის გარდა ბათუმში გვაქვს პროექტი კიდე რომელზეც დავიწყეთ ახლა მუშაობა. გიორგი რამიშვილმა გამოცხადა კიდევაც რამდენიმე თვის წინ. ეს არის პროექტი საქართველოს თანაინვესტირების ფონდთან ერთად და ეხება Silk Tower, კი. ყოფილი Trump Tower-ი. ყოფილი Trump Tower-ი, მაგრამ გვინდა რომ ეს სიტყვაზე ეს მიმართულება შევინარჩუნოთ, რაც ადრე იყო Trump Tower-ის და კონცეფტი იგივეა. კონცეფტი დაახლოებით იგივეა, რომ ეხლა მუშაობთ ეკონომიკური კვლევები და ფინანსური მოდელირება მიმდინარეობს. მომავალი წლიდან დაიწყება გეგმის და არქიტექტურის დამუშავება და სადაც 2019 წლიდან ალბათ უკვე მშენებლობასაც შევუდგებით ამ პროექტს. წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა. ვიდრე დონალდ ტრამპმა ამერიკის პრეზიდენტობა არჩია, ბათუმში ინვესტირებას Trump Tower-ი უნდა აშენებულიყო საერთაშორისო მედიაზე ძალიან ვერთობი, როცა ვკითხულობ სხვადასხვა თემებს და პერიოდულად როგორ მოუყვებით ხოლმე მათ ბადეში, მედია ბადეში ჩვენი თემებიდან გამომდინარე, ბათუმში არაჩვეულებრივი Silk Tower-ი აშენდება და ეს არ არის ერთადერთი იმ პორტფელიდან და სამომავლო გეგმებიდან, რასაც Silk Road ჯგუფი გეგმავს. გიორგი მარი იყო ჩვენი სტუმარი, იგი უძრავი ქონების და პროექტების განვითარების ხელმძღვანელია Silk Road ჯგუფში და მას და მთელ Silk Road Groups წარმატებებს უსურვებ. გავიდეთ რეკლამაზე. ლიკა კარდავა აგვიბრუნდება სულ მალე კიდევ ერთ ჩვენს პარტნიორთან და მეგობრებთან ერთად Green Hill Residence-თან ექნება საკმაოდ საინტერესო საუბარი და ველით მას. გიორგი მდანესა და ლიკა კარდავას რუბრიკით გრძელდება საქმიანი დილა. თანამედროვე დიზაინის მქონე საცხოვრებელი კომპლექსი Green Hill Residence-ის მშენებლობა უკვე დასრულებულია და უნიკალური დიზაინისა და ხედების მქონე კომპლექსი მოპინადრეებს გამორჩეულ გარემოს და სერვის თავაზობს. ჩვენც ვერ გამოვტოვებდით ამ ამბავს Green Hill Residence-ის პირობებზე და უპირატესობებზე მომზადებული რეპორტაჟი ვნახოთ. გამწვანებული ეზო განვითარებული ინფრასტრუქტურა და გამორჩეული დიზაინის მქონე საცხოვრებელი კომპლექსი. ეს Green Hill Residence-ია, რომელიც თბილისის ცენტრში ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მდებარეობს. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი 33500 კვადრატული მეტრი მიწის ფართობს მოიცავს. კომპლექსი 1-22 სართულიანი და 4 ბლოკისგან შემდგარი პირამიდის ფორმის კორპუსისგან შედგება. საინვესტიციო კომპანია ჩემი სახლი ახორციელებს მრავალფუნქციური კომპლექსი Green Hill Residence-ის მშენებლობას საბურთალოზე უნივერსიტეტის ქუჩა ნომერ 5-ში. კომპლექსის ტერიტორია 33500 კვადრატული მეტრი, სადაც განთავსდება როგორც საოფისე, კომერციული, ასევე საცხოვრებელი ნაწილი. ბუნებრივად სუფთა ეკოლოგიური გარემოს გარდა ტერიტორიაზე სარეკრეაციო ზონა მოეწყობა, რომელზეც ლანდშაფტის დიზაინერები მუშაობენ. ადგილზე იგეგმება მოსასვენებელი და გასართობი სივრცეების მოწყობა როგორც ბავშვებისთვის, ასევე დიდებისთვის.
კომპლექსის ტერიტორიაზე 10,000 კვადრატი სრულად დაეთმობა რეკრეაციულ ნაწილს, სადაც მოეწყობა საბავშვო სივრცეები, მოსასვენებელი ადგილები უფროსებისათვის, ველობილიკები, ველოპარკინგები და აღსანიშნავია, რომ იქნება უფასო საპარკინგო სივრცე ჩვენი მობინადრეებისათვის, რომელიც რა თქმა უნდა აღჭურვილი იქნება ელექტრომობილების დამტენებით. კომპლექსის ტერიტორიაზე განთავსდება სუპერმარკეტი, სავარჯიშო დარბაზი, იქნება საბავშვო ბაღი, აფთიაქი და ყოველდღიური ცხოვრებისათვის სხვადასხვა საჭირო ობიექტები. ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მდებარე გამორჩეული დიზაინის მქონე კომპლექსი მაღალი ხარისხის სამშენებლო მასალითაც გამოირჩევა. Green Hill Residences ძირითადი შენობის კარკასი რკინა-ბეტონის მონოლითური ნაგებობაა, რომელიც სრულად აღჭურვილია ხანძარსაწინააღმდეგო სისტემით და ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. შენობის მთლიანი კონსტრუქციული ნაწილი მონოლითია, გათვლილია 9 ბალზე, რაც შეეხება მასალას, ფასადი და ბინებს შორის გამყოფი კედლები აშენებული გვაქვს 30 სანტიმეტრიანი პემზის ენერგოეფექტური ბლოკით. კარფანჯარისთვის გამოყენებული გვაქვს ალუმინის იზოპროფილის აკუსტიკური მასალა. რაც შეეხება თვითონ ბინებს, მობინადრეებს ბარდებათ მწვანე კარკასის მდგომარეობაში, რაც ნიშნავს იმას, რომ პირდაპირ შეეძლებათ დაიწყონ კოსმეტიკური რემონტი. კომპანია მობინადრეებს თავაზობს როგორც შიდა უპროცენტო, ასევე 10 წლიან საბანკო განმადებას. ამ დროისთვის მსურველებისთვის წინა საახალწლო აქციაც მოქმედებს. ბინები იწყება 63 კვადრატული მეტრიდან, გვაქვს როგორც შიდა უპროცენტო, ასევე ბანკის იპოთეკური განვადება და გვაქვს ძალიან კარგი სიახლე ჩვენი მომავალი მობინადრეებისათვის. 14 იანვრის ჩათვლით მათ შეეძლებათ ბინა შეიძინონ 1 კვადრატული მეტრი ღირებულებით 2160 ლარი, ნაცვლად 2600 ლარისა. რატომ უნდა ავირჩიოთ Green Hill-ი ამ კითხვაზე? კომპანიაში მოკლე და მარტივი პასუხი აქვთ. იმიტომ უნდა ავირჩიოთ Green Hill-ი, რომ პირველ რიგში კომპლექსი შენდება ეკოლოგიურად სუფთა გარემოში, აქ მდინარე ვერეს ხეობაა, სადაც შეუძლებელია დამატებითი განაშენიანების დამატება. ეს ერთგვარი გარანტიაა ჩვენი მობინადრეებისათვის, რომ ხედები მუდმივად შეუნარჩუნდებათ. კომპლექსის მშენებლობა მიმდინარე წლის დეკემბრის ბოლოს სრულდება. მისი ექსპლუატაციაში მიღების საბოლოო თარიღი კი 2018 წლის აპრილია. Უფრო საინტერესო დეტალებით ამ კომპლექსის შესახებ ლიკა ქარდავა პროპერტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი უკვე სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. მეგი სარიშვილს Green Hill Residences გაყიდვებისა და მარკეტინგის ხელმძღვანელს მასპინძლობს. დღეს ლიკა დილა მშვიდობის. მივესალმები მაყურებელს. დიდი მადლობა ჟურნალის სარეჩვეულებრივი სიუჟეტისთვის. ახლოვდება შობა ახალი წელი და ალბათ ყოველი ჩვენთაგანი ახალ გეგმებს ვსახავთ ახალი წლისთვის, ახალ პროექტებს, ახალ სურვილებს ვიფიქრებთ. ერთ-ერთი მთავარი სურვილი, რომელიც ჩვენს მაყურებელს შეიძლება გქონდეს, არის საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესება, ახალი ბინის შეძენა. სწორედ ჩვენი, ასე ვთქვათ, რუბრიკაც ემსახურება იმას, რომ ესეთ მაყურებელს გარკვეული გზამკვლევის ფუნქცია შეუსრულოს და დაეხმაროს სწორი საინვესტიციო გადაწყვეტილების მიღებაში. ჩვენ პროპერტი ჯორჯიასთან ერთად გარკვეული სტანდარტიზება მოვახდინეთ იმ შეკითხვების, რომელიც დაისმევა ყოველ დეველოპერთან და რომლის შედეგადაც მაყურებელი შეძლებს, რომ მიიღოს სრული და ამომწურავი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რომელ დეველოპერულ პროექტში ურჩევნია მას გააკეთოს ინვესტიცია. ჩვენი სტუმარია Green Hill Residences მარკეტინგის ხელმძღვანელი მეგი სარიშვილი. მეგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ვსტუმრობ და საუბრობ ამ საინტერესო პროექტზე. საუბარია საერთაშორისო ინვესტიციაზე, რომელიც ხორციელდება ქალაქის ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში, მაგრამ ამავდროულად ეკოლოგიურად საკმაოდ საინტერესო გარემოში და გამორჩეული არქიტექტურითა და მშენებლობის ხარისხით. დეტალურად თუ შეიძლება მოგვახსენო კომპანიის შესახებ და აი ამ პროექტის კონცეფციის შესახებ. მოგესალმებით ლიკა, მივესალმები მაყურებელს, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. კომპანია ჩემი სახლი წარმოადგენს საინვესტიციო კომპანიას, რომელიც ახორციელებს მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი Green Hill Residences მშენებლობას საბურთალოზე, უნივერსიტეტის ქუჩა ნომერ 5-ში. კომპლექსი მოიცავს საცხოვრებელ, საოფისე და კომერციულ ფართებს. შედგება 4 ბლოკისგან, საიდანაც
ერთი 22 სართულიანი, ორი 11 სართულიანი და ერთი 14 სართულიანი შენობაა. რაც შეეხება 22 სართულიან შენობას, პირველი 7 სართული მოიცავს მხოლოდ საოფისე ნაწილს და მხოლოდ მერვე სართულიდან იწყება საცხოვრებელი ფართები. ანუ საკმაოდ ესეთი მრავალფუნქციური კომპლექსია, რომელიც სხვადასხვა ფუნქციონალურ არეალებს მოიცავს. ასევე მაინტერესებს გამწვანების თვალსაზრისით, ანუ რა არის გათვალისწინებული იგივე რეკრეაციული სივრცეები, თუ არის ბავშვებისთვის მოედნები, თუა გათვალისწინებული, საზოგადოებრივი სარგებლობის სივრცეები, როგორ არის მოწყობილი, სადარბაზო, კიბის უჯრედები, ლიფტები, ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მაყურებელმა წარმოდგენა შეიქმნას პროექტის შესახებ. კი ბატონო, მიწის ფართობი, რომელზეც შენდება Green Hill-ი, 33500 კვადრატული მეტრია, საიდანაც 10000 კვადრატული მეტრი გათვლილია სარეკრეაციო ზონისათვის, სადაც მოეწყობა ღია გასართობის სივრცეები ბავშვებისათვის, უფროსებისთვის მოსასვენებელი ადგილები, ველობილიკები, ველოპარკირების ადგილები და რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით, 100-ზე მეტი უფასო პარკირების ადგილი გვაქვს, რომელიც გათვლილია ჩვენს მობინადრეებზე და მათ სტუმრებზე. გვაქვს ასევე მიწისქვეშა პარკინგიც. ანუ მიწისქვეშაც და მიწისზედა პარკირების სივრცეებიც. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ ნაწილს, კომერციულ ნაწილში გათვალისწინებულია სუპერმარკეტი, სავარჯიშო დარბაზი, საბავშვო ბაღი, აფთიაქი და ყოველდღიური ცხოვრებისათვის აუცილებელი სხვადასხვა ობიექტები. ეზოში ეხლა სიახლე გვაქვს ჩვენი მობინადრეებისთვის ეზოში განათავსეთ ელექტრომობილის დამტენები. ძალიან გამოზრუნავთ გარემოზე და თქვენს მაცხოვრებლებზე. იცით რა მინდა შეგეკითხოთ, როდესაც თქვენს ასე ვთქვათ პროექტს ვათვალიერებდი, საკმაოდ მიიქცია ჩემი ყურადღება სადარბაზოებმა და საერთო სარგებლობის სივრცეებმა. რატომ გადაწყვიტეთ, რომ აი ესეთი სივრცული სადარბაზოები გაგეკეთებინათ, ესეთი კეთილმოწყობილი და ვინ მუშაობდა ამის დიზაინზე, ინტერიერის დიზაინზე? პროექტის მთავარი არქიტექტორი გახლავთ ირაკლი მურღულია. რაც შეეხება სადარბაზოს დიზაინს, თვითონ ბლოკს აქვს ერთი სადარბაზო, რომელიც 120 კვადრატულ მეტრამდეა, აქვს ლობი, ესე ვთქვათ, აღჭურვილია ორი ლიფტით, როგორც სატვირთო, ასევე სამგზავრო. აღჭურვილია ხანძარსაწინააღმდეგო სისტემებით, აქვს ყველა სადარბაზოში კიბის უჯრედი არის ასევე ხანძარსაწინააღმდეგო და ასე ვთქვათ, ძალიან ლამაზი დიზაინით არის მოწყობილი. კარგი. ვიხილავთ აქ. მშვენიერია. რაც შეეხება სამშენებლო მასალებს, სიუჟეტშიც იყო ეს თემა მოცული, თუმცა მაყურებლისთვის ეს საკითხიც ძალზედ მნიშვნელოვანია, რადგან რეალურად დღეს ძალიან ბევრი პროექტი შენდება, დეველოპერული პროექტი შენდება და ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი ფასთან ერთად, რა თქმა უნდა, არის ხარისხი. რა არის თქვენი ხარისხის მთავარი, ასე ვთქვათ, უპირატესობა და თუ შეგვიძლია დავასახელოთ ის მთავარი კომპონენტები, რისგანაც შედგება ეს ხარისხი. დიახ, ჩვენი კორპუსი შენობის სიმყარით გამოირჩევა ნამდვილად, რადგან შენობა კლდეზეა ნაშენი, სეისმურად 9 ბალიანი მიწისქვეშა ბიძგებზე არის გათვლილი და ამის შესაბამისი ლაბორატორიული დასკვნები რა თქმა უნდა არსებობს დოკუმენტაციაც. გარდა ამისა, შენობის მთლიანი კონსტრუქციული ნაწილი მონოლითია, ფასადისა და ბინებს შორის გამყოფი კედლები ამოშენებულია 30 სანტიმეტრიანი ენერგოეფექტური პემზის ბლოკით, რაც შეეხება ბინის შიდა ტიხრებს, გამოყენებულია 10 სანტიმეტრიანი აკუსტიკური ბლოკი. ფასადზე გამოყენებულია ალუმინის ვიტრაჟები, რომელიც ასევე აკუსტიკური და ხმაგაუმდარია. ანუ მაქსიმალური ხმის იზოლაცია საცხოვრებელ სივრცეში და გარედანაც შემოსული ხმის დახშობა ხდება. ასევე ენერგოეფექტურობაც მიიღწევა, როგორც ხვდები, ხო, დაახლოებით პროცენტულობა თუ არის დადგენილი რა შეადგენს ენერგოეფექტურობის კოეფიციენტი. საშუალოდ ჩვენი გამოცდილებით, როგორც ასახებელებენ ხოლმე დეველოპერები, გააჩნია გამოყენებულ მასალებს 30-დან 40%-მდე, ზოგ შემთხვევაში ნაკლები მეტი. ჩვენ შემთხვევაშიც ესე არის. ჩვენ შემთხვევაშიც ესეა, ძალიან კარგი. იმისთვის, რომ მაყურებელმა და პოტენციურმა მყიდველმა მიიღოს გადაწყვეტილება ბინის შეძენის შემთხვევაში, ძალიან მნიშვნელოვანია
მნიშვნელოვანია მისთვის საიმედო ფინანსური პარტნიორი. ჩვენ ვიცით, რომ გაყიდვების დიდი წილი ფინანსდება იპოთეკური სესხებით. ამ შემთხვევაში მაინტერესებს თქვენ რომელ ბანკთან თანამშრომლობთ და რა არის, ასე ვთქვათ, ამ ნაწილში თქვენი უპირატესობა, რა პირობებს თავაზობთ მყიდველს გადახდის პირობებს? კი ბატონო, რაც შეეხება შეძენის პირობებს, გვაქვს როგორც შიდა უპროცენტო, ასევე საბანკო იპოთეკური განვადება. ჩვენი პარტნიორი ბანკია TBC და VTB ბანკი. TBC ბანკი სთავაზობს 15 წლამდე იპოთეკურ განვადებას. ეხლა დეკემბრის ბოლომდე თვითონ ბანკს აქვს აქცია, რომელშიც ჩვენი მოსახლეებიც, ასე ვთქვათ, სარგებლობენ. ეს არის იპოთეკური ცენტრის აქცია, TBC ბანკის დიახ, რომელიც გულისხმობს, რომ პირველადი შენატანის გარეშე 100%-ით შეუძლია მომხმარებელს აიღოს სესხი და იყიდოს შეიძინოს მინა ჩვენს კომპანიაში. მშვენიერი პირობა, ანუ პირველადი შენატანის გარეშე. ვფიქრობ, რომ ვინც გეგმავს უახლოეს პერიოდში შეძენას ეს შესანიშნავი შესაძლებლობა უნდა გამოიყენოს და რაც შეეხება თქვენს უშუალოდ თქვენ შეთავაზებას, თქვენ თუ გაგვჭირდა განვადება და რაიმე სპეციალური აქცია ან პირობები წინა საახალწლო პერიოდისთვის. 15 იანვრამდე გვაქვს წინა საახალწლო აქცია, რომელიც გულისხმობს ფასდაკლებას, ძალიან კარგ ფასდაკლებას, კვადრატული მეტრის ღირებულება 2060 ლარი, ნაცვლად 2600 ლარისი. გაიზეგებია ძალიან კარგი. რაც შეეხება თქვენს ასე ვთქვათ სამომავლო გეგმებს, თუ გეგმავთ იგივე ტერიტორიაზე მშენებლობის განვითარებას, მე როგორც შევიტყვე, ანუ საუბარია 33500 კვადრატულ მეტრზე, საკმაოდ დიდი ტერიტორიაა და ესეც ალბათ მაცხოვრებელმა უნდა იცოდეს, ვთქვათ, როგორ განვითარდება ეს ტერიტორია და მომავალში როგორ განაშენიანდება. დიახ, აღნიშნული ფართობი, როგორც უკვე აღნიშნეთ, მხოლოდ ჩვენს მფლობელობაშია. შენობის წინა ნაწილში არაფერი არ აშენდება, რადგან ამისთვის ტერიტორია არ არსებობს და შესაბამისად ხედი მუდმივად შეუნარჩუნდებათ ჩვენს მობინადრეებს. უკანა ნაწილს რაც შეეხება, ვგეგმავთ სამომავლო მშენებლობას, რომელსაც 2018 წელს დავიწყებთ დაახლოებით აპრილის თვისთვის, გაგრძელდება 2020 წლამდე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შენობებს შორის დაშორება არის 80 მეტრი, რომელიც დადგენილ სტანდარტებსაც კი აღემატება. რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა ბინას ექნება ხედი და სივრცე. ძალიან კარგია, რომ დეველოპერი ფიქრობს ესეთი სტანდარტების დაცვაზე, რადგანაც ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მაგალითი სამწუხაროდ თბილისში, როდესაც შენობები, ასე ვთქვათ, ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან აშენებული და სერიოზულ დისკომფორტს ქმნის როგორც მაცხოვრებლებისთვის, ასევე ტრანსპორტით და ასე ვთქვათ მოსიარულე ადამიანებისთვის. და ბოლო კითხვა, რაც მინდა დაგისვათ, მეგი, რატომ დაირჩიოს მყიდველმა Green Hill Residence? პირველ რიგში იმიტომ, რომ Green Hill-ის წინ არასოდეს არ აშენდება ახალი შენობა, რადგან წინ ვერესხეობა და მასზე მშენებლობა შეუძლებელია. გარდა ამისა, როგორც აღნიშნეთ, არსებული მიწის ფართობი ჩვენს მფლობელობაშია და უკვე წინასწარ არის განსაზღვრული თუ რა აშენდება სამომავლოდ და როგორი მანძილი იქნება შენობებს შორის. ანუ ამის შესახებ მყიდველი წინასწარ არის ინფორმირებული. გარდა ამისა, ჩვენი შენობის სიმყარით გამოირჩევა, კლდეზე არის ნაშენი და სეისმურად გათვლილია 9 ბალიან მიწისქვეშა ბიძგებზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი და დეტალურად მოგვიყევით პროექტის შესახებ. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მაყურებელს და ასე ვთქვათ, ბინის შეძენით დაინტერესებულ ადამიანებს წაადგებათ ეს ინფორმაცია. წარმატებულ და ბედნიერ კვირას ვუსურვებ მაყურებელს და მთელს გუნდს. მადლობა, ბედნიერი ახალი წლები მინდა უსურვო Green Hill Residence და იმ მაცხოვრებლებს, რომლებიც უკვე ამ წლის ბოლოსთვის დარწმუნებულად დაიწყებენ იმაზე ფიქრს, როგორ უნდა გამოიყურებოდეს მათი სახლი შიგნიდან და როგორი უნდა იყოს ის გარემო, სადაც ისინი გეგმავენ, რომ უახლოეს მომავალში უკვე საკუთარი ცხოვრება დაგეგმონ უფრო მეტი წარმატებისაკენ. მადლობა ლიკა ქარდავას და მადლობა მის სტუმარს. ჩვენ კი საქმიანი დილას ვასრულებთ სწორედ დეველოპერული რუბრიკით და გააგრძელებს დეველოპერულის ეთერს უკვე ბიზნეს მედია საქართველოს მურიგი გადაცემა ქალების ნარატივით განცალაღიძესთან ერთად და რა თქმა უნდა ზუსტად სამზე ფიქრობთ შევაყენებთ ბიზნესისა და ეკონომიკის მთავარი ამბების საქმის კურსში. მე ხვალამდე გემშვიდობებით დილის 8-ზე შევხვდებით.